Ardgeni დასრულდა ხატია ბუნიათიშვილის ახალი წარმატება და როდის დაიდგა თბილისში პირველი ელექტროსადგური ტრამვაის ხაზისთვის. დღეს ჩვენი გუნდი პირველამდე წარმოგიდგენთ. კიდევ ერთი წამოწყება ქვეყანაში შიდა ტურიზმის გააქტიურებისთვის. პრინტ კონკურსი გზავნილით დაგეგმეთ დასვენება საქართველოში. 14 კრეატიული პოსტერი და კომპეტენტური ჟიურის რჩეული ნამუშევრები. ნახეთ პირველამდე. 15 სოციალურად აქტიური ქალის ტელეპორტრეტი. სოფლად მცხოვრები ქალების საქმიანობა რეგიონის განვითარებისა და სასარგებლო ცვლილებებისთვის. გადაცემა პირველამდე ახალ პროექტს იწყებს. საქართველოში სხეულის მოხატვის ბუმია. როგორია მოდური ტენდენციები სამედიცინო რაკურსით? უსაფრთხოა თუ არა ტატუ და პირსინგი ჩვენი ჯანმრთელობისთვის? პირველამდე მოვისმინოთ რჩევები პროფესიონალისგან. რეგიონული თეატრების ფოთის საერთაშორისო ფესტივალის გახსნა სოხუმის სახელმწიფო დრამატულმა თეატრმა უმასპინძლა. რეჟისორ მიხეილ ჩარკვიანის სპექტაკლი „მკვდარი ქალაქები“ ფოთის თეატრის დასმა ითამაშა. რეგიონალური თეატრების ფოთის საერთაშორისო ფორუმი მეხუთედ იმართება წელს. საიუბილეო ფესტივალში საქართველოს 17 რეგიონული სახელმწიფო თეატრის გარდა უკრაინიდან, ლიეტუვიდან და ირანიდან ჩამოსული თეატრალური დასებიც მიიღებენ მონაწილეობას. სპექტაკლებს საქართველოს 13 ქალაქი უმასპინძლებს. 23 ივლისიდან ის ფოთში დაინაცვლებს 29 ივლისს კი სიმბოლურად ფოთის შუქურასთან გულიკო ჭანტურიას ჯაზ კონცერტით დაიხურება. თეატრი თავის სპექტაკლს თამაშობს არა თავის სცენაზე, არამედ მე ასე ვთქვათ მეგობარი თეატრის სცენაზე. მაგალითად, რუსთავის თეატრის სცენაზე წარმოდგენილი იქნება ჭიათურის თეატრის სპექტაკლი, გორის თეატრი წარმოდგენილი იქნება თელავის თეატრის სცენა და ასე შემდეგ. მთლიანობაში 13 ქალაქი. ეს არის უნიკალური შემთხვევა. მნიშვნელოვანია, რომ თეატრები ითამაშებენ სხვადასხვა სცენებზე. ანუ თუ მიჩვეული იყვნენ ადრე, რომ ფოთში ჩამოდიოდნენ, ეხლა მარტო ფოთის მაყურებელი კი არ ნახავს ამ სხვადასხვა დასებს, არამედ სხვადასხვა ქალაქები და სირთულე ის არის, რომ თეატრს და სასიამოვნო სირთულე ახალ მაყურებელთან მოუწევს შეხვედრას. ფესტივალი იმოგზაურებს საქართველოს 13 ქალაქში, სადაც ერთმანეთთან დამეგობრებული რეგიონული თეატრები ერთმანეთს უმასპინძლებენ და საბოლოო ჯამში ბოლო 5 დღე, ბოლო 6 დღე დაეთმობა ფესტივალის მასპინძელ ქალაქ ფოთს, რომელიც ამჯერად თავის მცირე სცენაზე უმასპინძლებს უცხოურ დასებს. Ardgeni 2019-ის თბილისის ტურიან სამცხიშვილების კონცერტით გუშინ დაიხურა ფესტივალზე ნაციონალურმა ბალეტმა ექსპერიმენტული ქორეოგრაფიული პროექტის სახელწოდებით ტრანსფორმაცია წარადგინა. ყოველწლიური ფესტივალი საქართველოს რეგიონების მასშტაბით წელს უკვე მე-16-ად ჩატარდა. მაყურებლის წინაშე როგორც ტრადიციული მონაწილეები, ასევე ახალი სოლო არტისტები და ჯგუფებიც წარსდგნენ. ფესტივალის რეგიონალური ტურები 16 ივნის ახმეტიდან დაიწყო და 28 ივნის იმერეთში დასრულდა. თბილისის ისტორიკი 8 ივლის დათო ევგენიძის კონცერტით გაიხსნა. მაყურებელი აქ სპეციფიურია, ესეთ სპეციალური იცის, რომ ჩვენ სიახლეები გამოგვაქვს, მოდის და ამ რეაქციებზე ჩვენ ხვდებით, მე შემდეგში როგორ შეიძლება ეს თუ ის მასალა უკვე ვამუშაოთ. აქ არის მუსიკალური მხარეც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ардგენი არის მუსიკალური ფესტივალი, ამიტომ თავიდანვე ჩვენ მუსიკა გქონდა წინ წამოწეული. ჩვენთვის ардგენი არის სიახლის ძიება, სიახლის გამოტანა, შემდეგ რა თქმა უნდა მაყურებლის შეფასება და აქედან გამომდინარე ვანვითარებთ ჩვენს ქართულ ქორეოგრაფიას. ძალიან დიდი დღესასწაულია ардგენი, სახალხო დღესასწაული. ფაქტი სახეზეა, რომ მთელი თბილისი ელოდება ამ დღესასწაულს და მთელი საქართველო, იმიტომ რომ სხვადასხვა კუთხეებიდანაც ჩამოდიან და ეს ფინალური აკორდი ყოველთვის სუხიშვილებია. ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის ღონისძიებები ხშირად ტარდებოდეს. ჩვენ გვყავს ახლა ამერიკიდან სტუმრები და მოვიყვანეთ სუხიშვილების კონცერტს რომ უყურონ. ძალიან ბედნიერები ვართ, კარგი განწყობა არის და კარგი იქნება თუ უფრო ხშირად შევთავაზებთ ჩვენს ქვეყანაში დამსვენებლებს მსგავსი ტიპის ღონისძიებებს.
საზღვარგარეთ მოღვაწე ქართველმა პიანისტმა ხატია ბუნიათიშვილმა საფრანგეთში ბასტილიის აღების დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე დაუკრა. ეროვნული დღესასწაული ფრანგმა ხალხმა გუშინ პარიზში ეიფელის წინ გამართული გრანდიოზული კონცერტით აღნიშნა, რომელიც საფრანგეთის ეროვნულმა ორკესტრმა გახსნა. 500,000 მსმენელის წინაშე ქართველმა პიანისტმა მოცარტის კონცერტიდან ადაჟიოს საკუთარი ინტერპრეტაცია შეასრულა. ღონისძიება პირდაპირ ეთერში საფრანგეთისა და ევროპის სამოუწყებლო სატელევიზიო არხებით მთელი მსოფლიოს მასშტაბით გადაიცემოდა. ბასტილიის აღების აღსანიშნავ დღესასწაულზე ხატიამ შარშანაც დაუკრა 1 წლის წინ 14 ივლისს მას საზეიმო ცერემონიის გახსნის პატივი ერგო. ეგვიპტის ცნობილი მოხრილი პირამიდა დათვალიერების მსურველთათვის წლების შემდეგ პირველად გააღეს. 101 მეტრიანი ნაგებობა, რომელიც სამხრეთ კაიროში მდებარეობს, 1965 წელს სარესტავრაციო სამუშაოების გამო დაიხურა. ახლა კი ტურისტებს შესაძლებლობა აქვთ მის 79 მეტრიანი ვიწრო დერეფნებში იარონ და ფარაონის სამფლობელო ოთახები და სამლოცველოები დაათვალიერონ. მეცნიერთა საერთაშორისო ჯგუფმა შარშან პირამიდის გამოკვლევის მიზნით ადგილზე გათხრები დაიწყო და გვიანი ხანის მუმიები, ჩასასვენებელი სასახლეები, ასევე სხვადასხვა ხელსაწყოები აღმოაჩინა. პირამიდის სიღრმეში არსებული ზოგიერთი სივრცის შესწავლა ჯერ კიდევ მიმდინარეობს და ვიზიტორთათვის დაახლოებით 2 წელიწადში გაიხსნება. მოხრილი პირამიდა საძირკველიდან 59 მეტრის სიმაღლემდე სწორი 54 გრადუსიანი კუთხითაა აგებული და შემდეგ ფორმას იცვლის. არქეოლოგები მას პირამიდების მშენებლობის ევოლუციის გასაღებს უწოდებენ. 4600 წლის ნაგებობა იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის სიაშია დაცული. კარგი ამბავი გვაქვს იმ სტუდენტებისთვის, ვინც თბილისის უნივერსიტეტებში სწავლობთ. თბილისის მერია მაღალი აკადემიური მოსწრების მქონე სტუდენტების დაფინანსებას კვლავ აგრძელებს. სემესტრული გრანტის მოპოვება შეუძლიათ სოციალურად დაუცველ სტუდენტებსაც. თანაც უფრო მეტი მოტივაციისთვის აკადემიური მოსწრების ზრდასთან ერთად იზრდება დაფინანსებაც. სანდრო ცხარაძე აგვიხსნის ახლა უკეთ თავის რეპორტაჟში ამ ყველაფერს. ანა რატიანი საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის არქიტექტურის ფაკულტეტის მაგისტრანტია. 1 წელია, რაც თბილისის მერიამ მაღალი აკადემიური მოსწრების გამო სემესტრული სტიპენდია დაუნიშნა. პროფესიით მუშაობის პარალელურად ამჟამად სამაგისტრო ნაშრომის დასაცავად ემზადება. ამბობს, რომ კვლევის პროცესში ფინანსური მხარდაჭერა მისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი აღმოჩნდა. ფინანსურად რა თქმა უნდა წამახალისებელი ჯობდა იყო, როგორც ფინანსურად ასევე სწავლის მხრივაც მოტივაცია, როდესაც თბილისის მერია ასე ვთქვათ აფასებს სტუდენტის შრომას, მოტივაციას უძდის ამ სახით. მუშაობთ რა თქმა უნდა მუშაობ პროფესიითაც, მაგრამ ესეც ძალიან ასე ვთქვათ წამახალისების მიზნით ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო. ანას მსგავსად სწავლაში ჩადებული შრომა ნინო ხელოიშვილსაც დაუფასდა. დაფინანსების თხოვნით თბილისის მერიას ნინომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩაბარებისთანავე პირველი კურსის პირველ სემესტრში მიმართა და უკვე მეოთხე წელია მაღალი აკადემიური მოსწრების გამო სემესტრული გრანტით სარგებლობს. სტუდენტთა მხარდაჭერის პროგრამა ნინოსთვის დამატებითი მოტივაციაა. ხელოვნებათმცოდნეობის ბაკალავრის ხარისხის აღების შემდეგ ის შეძლებს სწავლა მაგისტრატურაში განაგრძოს და მუშაობაც აკადემიურ სფეროში დაიწყოს. მაშინ როცა შევიტანე განცხადება, დამფინანსა მერიამ 50%-ით და როცა გავიგე შემდეგ რომ შეეხსაძლო იყო ქულების მიხედვით 100% დავფინანსებები და მომავალ სემესტრში უფრო გავაუმჯობესდა, ეს ერთგვარად მოტივაცია იყო ჩემთვის. შემდეგ სემესტრში უკვე ბოლო 3 წელი 100%-ით მაფინანსებს ჩემი მაღალი აკადემიური მოსწრების მიხედვით.
თბილისის მერია მაღალი აკადემიური მოსწრების მქონე და სოციალურად დაუცველ სტუდენტებს სწავლას 2015 წლიდან უფინანსებს. სოციალურად დაუცველ სტუდენტებს წელსაც შეუძლიათ მერიას განცხადებით მიმართონ. მაღალი ქულების მქონე მაგისტრანტების მონაცემებს კი უნივერსიტეტები დაფინანსებისთვის თავად აგზავნიან. 2019 წელს სხვადასხვა ოდენობის გრანტი 820 სოციალურად დაუცველ სტუდენტზე გაიცა. სემესტრული სტიპენდიით კი ჯამში 155 მაგისტრანტმა ისარგებლა. პროგრამა საკმაოდ წარმატებით ხორციელდება. გაიზარდა იმ სტუდენტების მომართვიანობა, რომელთა აკადემიური მაჩვენებელიც არის მაღალი და 30%-ით არის გაუმჯობესებელი მათი აკადემიური მოსწრება. შესაბამისად, ეს იმას გულისხმობს, რომ პროგრამა საკმაოდ წამახალისებელი ეფექტით არის წარმოდგენილი ჩვენი სტუდენტებისთვის და ამ მიმართულებით შემდეგ წელს კვლავაც გვაქვს კიდევ უფრო მასშტაბური გეგმები. დაფინანსების პროგრამისათვის წელს თბილისის ბიუჯეტიდან 1.200.000 ლარია გამოყოფილი. ზარდი სტიპენდიისთვის სტუდენტებს მხოლოდ სწავლა და მეტი мотиваცია მოეთხოვებათ. ეს უშაბათია ტრადიციულად ჩვენ ვცდილობთ ყოველ კვირის დასაწყისში ჩვენ მაყურებელი ჩავაყენოთ საქმის კურსში კინო სამყაროში მიმდინარე მოვლენების. ჯერ ერთი იმიტომ რომ არ გამოგრჩეთ რამე და მეორე იმიტომ რომ სამოქმედო გეგმაც აირჩიოთ ამ კვირის მანძილზე რას უყუროთ, რას ჩაუჯდეთ და რის ანახავად წახვიდეთ დიდ ეკრანზე. სოფი ლორენი ბრუნდება და გვინდკიცებს რომ ასაკი მხოლოდ ციფრია. ოსკარის ლაურეატი, ლეგენდარული იტალიელი კინოვარსკვლავი სოფია ლორენი 84 წლის ასაკში კინოში ბრუნდება. მთელი ცხოვრება წინა, ასე ჰქვია ებრაული წარმოშობის ფრანგი ნოველისტის რომენ გარის წიგნზე დაყრდნობით შექმნილ კინოსცენარს, რომლის მიხედვითაც ფილმის გადაღება იტალიაში სულ ახლახანს დაიწყო. სხვათა შორის აღნიშნული წიგნის ეკრანიზაციამ სახელწოდებით მადამ როზა, სადაც მთავარ როლს სიმონა სინიორე თამაშობდა, 1978 წელს ოსკარი დაიმსახურა საუკეთესო უცხოენოვანი ფილმის ნომინაციაში. ახალი ვერსიის დამდგმელი რეჟისორია ედუარდო პონტი, სოფია ლორენისა და მისი მეუღლის, ოსკაროსანი კინოპროდიუსერის კარლო პონტის ვაჟი. სურათი მაყურებელს ჰოლოკოსტს გადარჩენილი მხცოვანი ქალბატონის ისტორიას მოუთხრობს, რომელიც სენეგალიდან ემიგრირებული 12 წლის ბიჭუნას ბედით ინტერესდება და მასზე ზრუნვას იწყებს. შეგახსენებთ, რომ უკანასკნელად სოფია ლორენი დიდ ეკრანზე 10 წლის წინ ფედერიკო ფელინის 8 ნახევარის შთაგონებით შექმნილ მიუზიკლში გამოჩნდა სახელწოდებით 9. მისი ეკრანული დრო მხოლოდ 4 წუთსა და 11 წამს მოიცავდა, თუმცა ამას მისთვის ხელი არ შეუშლია საზოგადოების ყურადღება მთლიანად თავისკენ მიეპყრო. მიუხედავად იმისა, რომ ხსენებულ ფილმში თანამედროვეობის ისეთი ვარსკვლავები თამაშობდნენ, როგორებიც არიან დენიელ დეი-ლუისი, პენელოპა კრუსი, ნიკოლ კიდმანი და მარიონ კოტიარი. და 10 წლის შემდეგ კინოს ცოცხალი ლეგენდის მონაწილეობით გადაღებული ახალი ფილმი ეკრანებზე სავარაუდოდ გაზაფხულზე გამოვა. გახმაურებული თრილერების, შვიდის და მებრძოლთა კლუბის, აგრეთვე ბენჟამინ ბატონის, დრაკონის სტატუიანი გოგონას და სერიალ ბანკოს სახლის შემქმნელი დევიდ ფინჩერი 5 წლიანი პაუზის შემდეგ ახალ პროექტზე მუშაობს. ეს არის ბიოგრაფიული ფილმი მოქალაქე კეინის ავტორის ჰერმან მანკევიჩის ცხოვრებაზე, რომელმაც ლეგენდარულ ორსონ უელსთან ერთად ყველა დროისა და ხალხის საუკეთესო ამერიკული ფილმი შექმნა. სცენარი მომავალი სურათისთვის ფინჩერის მამამ, ჯეკ ფინჩერმა დაწერა, პროექტის პროდიუსერი კი დევიდ ფინჩერის ცოლი სიან ჩაპინია, რომელიც ბოლო 22 წლის მანძილზე სახელოვანი მეუღლის ყველა ფილმზე მუშაობდა. მანკი ასე ერქმევა ბიოგრაფიულ დრამას, რომელიც მაყურებელს მოქალაქე კეინზე მუშაობის პერიოდსა და ორსონ უელსთან მანკევიჩის ურთიერთობაზე მოუთხრობს. მანკევიჩის როლს კი არც მეტი არც ნაკლები თვით გარი ოლდმანი ითამაშებს. გადაღებები ნოემბერში დაიწყება, პროექტი Netflix-ის ბაზაზე შეიქმნება და დღის სინათლეს გაისადიხილავს. საინტერესოა, რომ ფილმი შავ-თეთრი იქნება, ისევე როგორც Netflix-ის წლევანდელი ოსკარის ტრიუმფატორი ფილმი ალფონსო კუარონის რომა. გაიმეორებს თუ არა ფინჩერი კუარონის წარმატებას, ამას მომავალი გვიჩვენებს. მულანი მორიგი გაცოცხლებული ანიმაცია დისნეისგან, უпростоრად კი ანიმაციური ფილმის მიხედვით გადაღებული სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმი. ახალზელანდიელი რეჟისორი ნიკი კაროკი ამასობაში უკვე შევიდა კინოს ისტორიაში, როგორც ქალი რეჟისორი, რომელმაც ყველაზე ძვირადღირებული ფილმი გადაიღო. მულანის ბიუჯეტი 290 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენს. უმთავრესი, რაც ფილმს მულტფილმისგან განასხვავებს, მთავარი გმირის სახელია. ფამულანის ნაცვლად მას ამჯერად ხუამულანი ერქმევა, იმ ისტორიული მეომრის სახელი, რომლის ცხოვრებასაც ეფუძნება აღნიშნული ისტორია.
მის როლს კი ამომავალი ჩინელი ვარსკვლავი ლიუ იფენი თამაშობს. სხვათა შორის მსახიობი მინგნავენი, ვინც ორიგინალში ახმოვანებდა მულანს, გადაღებების დაწყებამდე სურვილს გამოთქვამდა ამჯერად მულანის დედის როლის მორგებასთან დაკავშირებით, თუმცა სტუდიამ ის რატომღაც უარით გაისტუმრა. მაშინ როდესაც ედი მერფის თვითონ სტუდიის ბოსები სთხოვდნენ პროექტში დაბრუნებას და ვერაფრით დაითანხმეს. მულანის კინოვერსია მსოფლიო ეკრანებზე 2020 წლის 25 მარტიდან გამოჩნდება. We have excellent news. The matchmaker has found you an auspicious match. It is decided. Come and sit down. დაბოლოს სულ რაღაც ერთ თვეში ულამაზესი, უმშვენიერესი და უნიჭიერესი ახალგაზრდა ქართველი მსახიობი თინა დალაქიშვილი ფართო აუდიტორიის წინაშე ახალ ბლოკბასტერში გამოჩნდება. კინოკომპანია მე-20 საუკუნე Fox-ის მსხვილბიუჯეტიან სათავგადასავლო კინოზავყრის სახელწოდებაა ებიგეილი და სწორედ მთავარი გმირის ებიგეილ ფოსტერის როლში გვევლინება ამავალი ქართველი ვარსკვლავი. მისი პერსონაჟი პოსტ-აპოკალიფტურ სამყაროში დახურულ მეგაპოლისში ცხოვრობს, სადაც ეპიდემია მძვინვარებს. ქალაქის საზღვრები 10 წლეულების მანძილზე ჩარაზულია, არც იქ და არც იქიდან არავის უშვებენ. ებიგეილი კი საკუთარი მამის პოვნას ცდილობს, რომელსაც ადრეულ ასაკში დააშორეს. ხოლო როდესაც ის მოულოდნელად თავის მაგიურ ძალას აღმოაჩენს, მისი შეჩერება პრაქტიკულად შეუძლებელი გახდება. შეგახსენებთ, რომ თინა დალაქიშვილმა მაყურებელს თავი დაამახსოვრა ფილმებით ბოლო გასეირნება, სიყვარული აქცენტით და მძევლები. ახალ ფილმში მას პარტნიორობას უწევს გახმაურებული ამერიკული სერიალის რეი დონოვანის ერთ-ერთი ვარსკვლავი ედი მარსანი. ფილმ ებიგეილის პრემიერა 22 აგვისტოსთვისაა დანიშნული და ის მსოფლიოს 15-ზე მეტ ქვეყანაში იქნება ნაჩვენები. Come with me. ფილორენი არ ვიცი ხო ამ ასაკში რამდენად მომნუსხველი იქნება, თუმცა რა თქმა უნდა კინოლეგენდას ძალიან ბევრი მაყურებელი ეყოლება მის ფილმს. მე არ არის გასაკვირი რომ თინას უფრო შემოწმები ამ პროცესებში. ხო, მე მგონი ფილორენისთვის ის დრო უკვე ჩაქრა პირელის კალენდრისთვის რო იხდიდა 70 წელს გადაცილებულიც რომ იყო ულამაზესი, თუმცა რა თქმა უნდა მისი სამსახიობ პოსტატობა ნამდვილად საინტერესო შესაძლებელი იქნება. ახლა მოდით გავიდეთ რეკლამაზე, ვიდრე ჩვენი გადაცემა წარმოგიდგენთ ადამიანებს და მათ ნამუშევრებს, რომლებმაც ყველა ქართველს უნდა უბიძგოს, რომ შეუძლება გაატაროს საქართველოში. ყველაზე შემოქმედებითი და ნიჭიერი ადამიანების კონკურსი და მათი გამარჯვებულები გაიხსნება რეკლამის შემდეგ ტელევიზორზე. დაგეგმეთ დასვენება საქართველოში, ასე ქვია პოსტერების კონკურსს, რომელიც საკომუნიკაციო სააგენტოების ასოციაციამ ჩაატარა და უკვე 3 გამარჯვებული კომპანიაც გამოავლინა. პირველ ადგილზე გავიდა ბრიდი პოსტერით ყველაფერი ერთ ნაბიჯში. მეორეზე აბეკა მოწოდებით შეაგროვე საქართველო და მესამეზე ვინდფორსი გზავნილით გმირობა არასდროს ყოფილა ასეთი საინტერესო. შეგახსენებთ, კონკურსი საქართველოში შიდა ტურიზმის გასააქტიურებლად განხორციელდა. მონაწილეობა ასოციაციის წევრმა 14 სააგენტომ მიიღო. შესაბამისად შეიქმნა 14 საკომუნიკაციო გზავნილის მქონე პოსტერი. გამარჯვებული პირველი სამეული კონკურსის მონაწილე სააგენტოებმა და დამოუკიდებელმა ჟიურიმ უკვე გამოავლინა. სწორედ კონკურსის ორგანიზატორი საკომუნიკაციო სააგენტოების ასოციაციის პრეზიდენტი ახალაია შემოგვიერთდა ახლა სტუდიაში. ასევე პირველი ადგილის მფლობელი კომპანია ბრიდის არტ-დირექტორი დარახველიძე და კონკურსის ჟიურის წევრი ქეთი ბოჭორიშვილი. დღეს ჩვენთან სტუმრად. მოგესალმებით, მადლობა მობრძანებისთვის და მადლობა ამ კონკურსისთვის. პირველ რიგში მაყურებელმა უნდა გაიაზროს, რომ ეს კონკურსი გაკეთდა იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი ქართველი დარჩეს საქართველოში. ეხლა მარკეტერზე ჩვენ ნახეთ ამ კონკურსის შედეგები და სასწრაფოდ მოგიწვიეთ გადაცემაში, იმიტომ რომ ჯერ ერთი აგვეხსნა, რომელი კომპანიები ჩაერთნენ კონკრეტულად აი ეს 14 საკომუნიკაციო სააგენტო, რომელი სააგენტოებია და რა ქონდათ მათ კონკურსში სამონაწილეოდ დავალება. დიდი მადლობა ნინო მოწვევისთვის. შენ და თქვენი გადაცემა არის ძალიან დიდი გულშემატკივარი ჩვენი ინდუსტრიის, მაგრამ ამ შემთხვევაში
ჩვენ ინდუსტრიასაც ცდება ის კონკურსი, რასაც შეეხო. მოკლედ, საქართველოში არსებობს საკომუნიკაციო სააგენტოების ასოციაცია, რომელიც აერთიანებს სარეკლამო სააგენტოებს, შეიძლება ასე ითქვას, მაყურებლისთვის გასაგები რო იყოს. 20 იუნის მომხდარი ამბების შემდეგ, როდესაც საქართველოს წინააღმდეგ დაწესდა გარკვეული შეზღუდვები ფრენებზე, ჩვენ ჩავთვალეთ, რომ მოდით ჩავატაროთ კონკურსი, სადაც უსასყიდლოდ იმუშავებენ ქვეყნის წამყვანი სარეკლამო სააგენტოები. ერთის მხრივ ერთმანეთს შეეჯიბრებიან, მაგრამ მეორეს მხრივ ბაზრისთვის შექმნიან საკომუნიკაციო მესიჯის მატარებელ პოსტერებს და მოუწოდებდით საქართველოს შიგნით მყოფ ადამიანებს, რომ ქვეყნის შიგნით იმოგზაურონ. ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ ყოველწლიურად როგორც მახსოვს, დაახლოებით 500,000 ქართველი ქვეყნის გარეთ მეზობელ ქვეყნებში ისვენებს. ჩვენ თუ შევძელით ამ პოსტერებით საქართველოში უამრავი ულამაზესი ადგილის ცნობადობის გაზრდით, რომ ეს რიცხვი რაღაცა ცოტა შევამცირებთ და საქართველოში გავზარდეთ ტურიზმი, ის პოტენციური რაღაც ზარალი, რაც შეიძლება მიადგეს ჩვენი ტურიზმის სექტორს, ნამდვილად შემცირდება. სააგენტოები თითქმის ყველა წამყვანი სააგენტო მონაწილეობდა, დაწყებული ბრიდი, ვინდფორსი, ბეტერფლაი, ლივინგსტონი, რედბერი და მათ ჰქონდათ როგორც ეხლა მაყურებელი ხედავს დავალება რომ მოსახლეობაში გაეღვივებინათ ინტერესი და როგორც მინიმუმ ადამიანს როდესაც დაგეგმავდა დასვენებას და დაფიქრებული იყო საქართველოსაც. აი მაგალითად თუ გინდათ მთაში წასვლა, არის შვეიცარიაში, იმაზეც დაფიქრდით, რომ შეიძლება საქართველოშიც გაქვს ეგეთი თვა. კანიონები თუ გაინტერესებს, ეს საქართველოშიც არის, ზღვაც თუ გაინტერესებს, ეს საქართველოშიც არის და ყავდა ორი ჟიური, ერთი თვითონ სააგენტოებისგან დაკომპლექტებული და მეორე ერთმანეთს აფასებდნენ და მეორე უკვე ამ ინდუსტრიაში უფრო სწორად ტურიზმთან დაკავშირებული ადამიანები, რომლებიც ძალიან აქტიურად არიან ჩართული, სხვადასხვა დროს ტურიზმისთვის მნიშვნელოვანი როლი აქვს გაწეული, მაგალითად ქეთი. და ისინიც აფასებდნენ და ნუ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ყავს გამარჯვებული კომპანია ბრიდი, რომელიც ორივე ჟიურის შეეული გახდა და ანუ ძირითადად ასე ხდება ხოლმე, რომ გამოკვეთილი ნამუშევარი ყოველთვის ძალიან ნებისმიერი ადამიანისთვის რჩეული. სანამ გავიგებთ ჟიური როგორ გადაანაწილა ქულები და რას ანიჭებდა პრიორიტეტს აი ამ პოსტერების შერჩევის დროს, ია, პირველ რიგში თქვენ გილოცავთ გამარჯვებას. ჩვენ კი ახლა საუბრობთ იმაზე, რაც უნდა შემოუძახოთ სრულიად მოსახლეობას, მაგრამ თქვენ გაიმარჯვეთ 14 პროექტს შორის. აი ჩვენ იმედი მაქვს ახლა ჩვენ პროდიუსერი გვაჩვენებს თქვენს პოსტერს და მინდა რომ ამიხსნათ რა ქონდათ ჩაფიქრებული ამ პერსონაჟის ირგვლივ. რატომ შეიძლება დავრჩე საქართველოში? გამარჯობათ, ასევე დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჟიურისაც ძალიან დიდი მადლობა ყველას. ჩვენი ჩაფიქრება იყო ის, რომ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, ზოგადად ძალიან პატარა ქვეყანა ვართ, მაგრამ ყველაფრის მომცველია ეს ქვეყანა. გვაქვს მთა, გვაქვს ზღვა, გვაქვს ყველაზე კარგი გართობა ერთი სიტყვით და რაღაცნაირად ერთიანობაში ეს უნდა გამოგვეხატა ერთ პოსტერი. რეალურად აქ არის რომ ეს ფრაზაც ახლა ყველაფერი ერთნაბიჯი პირველი რაც მოვიდა ჩვენ თავში იყო რომ ყველაფერი ვიცით რომ აქვეა უბრალოდ ყოველთვის გვეზარება ყოველთვის რაღაცა უინტერესოა მაინც ვცდილობთ რომ სხვა ქვეყანაში წავიდეთ და ვეცადეთ რომ ის ყველაზე ღირსეული ესე ვთქვათ ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილები მაგალითად იქით ამ ხარეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ღვინის დეგუსტაციას ასე ვთქვათ და ღვინის ქვეყანად რო ვითვლებით ღვინის ნაწილი გამოვხატეთ როგორ აგემოვნებს ადამიანი ღვინოს აქეთ არის უკვე გუდაური როგორც მთაში დასვენება იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე ჩვენი მნიშვნელოვანი ტურისტული ადგილია, რა თქმა უნდა, არამარტო გუდაური, კი, უკვე ნელ-ნელა სვანეთი გოდერძი. ასევე მთები, როგორც ჰაიკინგის კუთხით არის რაღაცა მოგზაურობა მთებში, ზღვა და ქვიშით გამოვხატეთ ეს ზღვა, იმიტომ რომ რაღაცნაირად მომავალში ვგონია, რომ ანაკლიაც ერთ-ერთი ისეთი ძალიან განვითარებული კურორტი იქნება ჩვენ ქვეყანაში და თავისთავად ერთ-ერთი პატარა დეტალია, რომელიც მინდა ასე დავაფიქსირო, ეს არის ხელზე სამაჯური, რომელიც საფესტივალო ერთ-ერთი აღნიშნულია როგორც საშვია ხო ასე ვთქვათ ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ფესტივალი 4GB-ის საშვი გაუკეთეთ რომ ესეც ამ ქვეყანაში ასე ვთქვათ ძალიან
ეს უნივერსალური ადამიანი სინამდვილეში მსახიობია, ჩვეულებრივ ფოტო გადაიღეთ და მე ეს სტუდიაში გადავიღეთ ფოტო, მსახიობი არ არის ეს ჩვენი მეგობარი. აი მე ეხა სხვა პოსტერებსაც მოასწრებდა ალბათ ჩვენი მაყურებელი და დაათვალიერებდა და ნახავდა რომ არის სხვადასხვა კონცეფცია, რომელიც გადაგაწყვეტინებთ რომ თქვენი შეგულება გაატაროთ საქართველოში, მაგრამ ეს პოსტერი, აი რომელზეც ეხლა ვსაუბრობდით, ჩემთვის არ არის მხოლოდ ქართველებისთვის. ჩვენ გუშინაც როდესაც პირველად ნახე, იმ წუთში მივხვდი რომ რეალურად მე კი ვხვდები რომ ჩემთან ზღვაც არის, მთაც არის და კარგია რომ ამას მახსენებს ესეთი საინტერესო პერსონაჟით, თქვა თქვენი სააგენტო, მაგრამ ვფიქრობ რომ ეს შესაძლებელია უცხოელებისთვისაც აღმოჩნდეს ძალიან მიმზიდველი, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის ბუნების რაღაცა მთელი სპექტრია წარმოდგენილი მის აქსესუარებზე და კოსტიუმზე რა. ესეც გამოგივიდათ? რეალურად ხო, მაგაზე არ გვიფიქრია ეს, იმიტომ მთლიანად საქართველოს კუთხეზე ვფიქრობდით, მაგრამ ძალიან კარგია რომ შესამჩნევია ეგეც რომ თქვა უცხოელებისთვისაც ასე თქვა ერთ-ერთი ისეთი მესიჯი იქნება რომ ჩამოდით და იმოგზაურეთ. ანუ რაღაც ვარიანტი გამოგვივიდა ხო ალბათ. ამ პოსტერების გამარჯვებულები ერთი თემაა და ის რომ დასრულდა, შედგა, გამოვლინდა, რა ელის ამ პოსტერებს? სად გავრცელდება ის ამაზე კაკო ცოტა ხანში კითხავ, მანამდე რა თქმა უნდა ჟიურის წევრი ქეთი ბოჭორიშვილს უნდა მივესალმო, მადლობა გიხდი მობრძანებისთვის და ეხლა დღეს ჩვენ კი ვიცით რომ თქვენ ანაკლიასითის აღმასრულებელი დირექტორი ხართ, მაგრამ მაყურებელს უნდა ახსოვდეს რომ ეკონომიკის მინისტრის მოადგილის რანგში არაერთი ტურისტული საქართველოსთვის ძალიან საინტერესო და ტურისტების მომზიდველი პროექტი ჩაეყარა საფუძველი თქვენს ხელში. რა პრიორიტეტებით სარგებლობდით, აი როდესაც აფასებდით ამ პოსტერებს? კი ბატონო, მოგესალმებით. პირველ რიგში ვისარგებლებ შემთხვევით ასოციაციას დიდ მადლობას გადავუხდი. როდესაც ქვეყანა და განსაკუთრებით ამ ეტაპზე ტურიზმის დარგი ასეთი დიდი გამოწვევების წინაშე შედგას, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია თანადგომა და გაერთიანება ამ იდეის კუთხით, რადგან მარტო ტურიზმის სექტორს არ ეხება, ეს გადადინების დიდი ეფექტი აქვს სხვა ბევრ დარგებზე და შესაბამისად თანადგომა და ერთიანი, ესე ვთქვათ, ძალისხმევის დაშურება ძალიან მნიშვნელოვანია და აი ასოციაციამ რაღაცა კუთხით ამით ლიდერობაც გამოამჟღავნა. ასევე ორი სიტყვით შევეხები გამარჯვებულ პოსტერს, აბსოლუტურად დაგეთანხმები ნინო, ეს პოსტერი, როდესაც უყურებდით და ვაფასებდით, ერთ-ერთი რაზეც უფრო მეტად გამიჩნდა ამ პოსტერის მიმართ, ესე ვთქვათ, სიმპათია არის, რომ აბსოლუტურად გარე ბაზრისთვისაც შეიძლება იყოს ადაპტირებული მარტივად, რადგან ხშირად გვიჭირს ხოლმე საქართველოს პოტენციალი გადმოვცეთ 30 წამიან რეკლამაში თუ თუნდაც ერთ რაღაცა პოსტერში და სწორედ აი აქ თავი მოიყარა ყველაფერმა მნიშვნელოვანმა ყველაფერი რა თქმა უნდა ძალიან რთულია და შემდეგ დარწმუნებული ვარ სერიებით შეიძლება გაკეთდეს. აქ თუ ეხა მთაზე, ზღვაზე, მუსიკაზე გაკეთდა და ღვინოზე აქცენტი, იქ უკვე შეგვიძლია მე ჩავშალოთ ძალიან ბევრი სხვა და აი ამ კამპანიად შეიძლება დაიგეგმოს ამ მიმართულებით. ასევე მინდა აღნიშნო სხვა ბევრი ძალიან კარგი პოსტერი და შესაძლებელია ამათი გამოყენებაც ერთ-ერთმა მოიხიბლა თუნდაც მაცივრებზე სუვენირები, ესე იგი ყველას აქვს ტრადიცია რომ ქვეყანაში როცა ჩადიხარ, ყიდულობ მაგნიტს, რომელსაც მაცივარზე მიაკრავდა, ძალიან მომწონს ეს იდეა, რომ თუნდაც სხვადასხვა კუთხეში რაღაცა იყოს კონკრეტული ადგილები, სადაც უნდა ჩახვიდე, გადაიღო იქ სურათი, მაგნიტი ჩამოიტანო, შეაგროვო, შემდეგ რაღაცა ბატარეაც გათამაშდეს იმ ხალხის, ვინც ყველა რეგიონში ჩავიდა, ვთქვათ 6 თვის განმავლობაში, რა თქმა უნდა ეს ძალიან სოციალური კამპანია შეიძლება თან ძდევდეს ამ ყველაფერს და კონკრეტული შედეგებიც, რომ ბევრმა კიდე არ ვიცით რამდენად საუცხო ბუნება გვაქვს და შესაბამისად ამის სტიმულირება ძალიან კარგი არის. თუნდაც რო ავიღოთ მხოლოდ ეროვნული პარკები, ულამაზესი ადგილია და დარწმუნებული ვარ, მათ შორის მეც სულ რამოდენიმე ადგილაც ვარ ნამყოფი და ძალიან დიდი პოტენციალია მარტო რო ავიღოთ ეროვნული პარკების დათვალიერება თუ სხვა კიდეს მიმართულებები. და ნუ რაღაცა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ერთი პოსტერი, რომელიც გეუბნება რომ გმირობა ესეთი მარტივი არ ყოფილა. თუნდაც ის რომ შენ დაისვენებ შენს ქვეყანაში დღეს ეს გმირობის ტოლფასია და აი გმირობა შეიძლება არა მხოლოდ ვთქვათ იყოს რთული და პირიქით ძალიან სასიამოვნოც და ამით ხელი შეუწყო ქვეყნის ეკონომიკას და ამ მიმართულებას და ბევრი აი თითოეულ პოსტერს ჰქონდა ძალიან თავისი ესე რომ ვთქვათ შინაარსი რომელიც მნიშვნელოვანია 80% თუნდაც ის საქართველოს რომელზეც შეგვიძლია რომ დღეს ვიაროთ ვართ ნამყოფები ძალიან კარგი ერთი პოსტერი იყო ასევე მობილიზაცია მეგობრებთან და
და საქართველოს ხალხი ბატონო, აი და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ძალიან კარგად შეიძლება ესე რომ ვთქვათ გაიშალოს, მაგრამ ნუ თავარი მიზანი რა თქმა უნდა ის არის რომ კონკრეტული ნაბიჯებიც გადაიდგას, ეს არ დარჩეს მხოლოდ პოსტერი და აი ამ პოსტერს ჰქონდეს მხარდაჭერა ინდუსტრიის ყველა მოთამაშის მხრიდან, მათ შორის კომპანიების მხრიდან, მთავრობის მხრიდან, რათა მაქსიმალურად ის შედეგები მივიღოთ, რომელიც აი დღეს ჩვენ ის გადავლახოთ ის გამოწვევები, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს. დანარჩენი 80% ნანახი გაქვს, ძალიან სევდიანია ეს მესიჯი, იმიტომ რომ ახსენებს რა თქმა უნდა 20%-ს, რომელიც ოკუპირებულია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არის რა გმირობა ჭირდება ხა იმას, რომ შენ ქვეყანას დღეს ხვდები, რომ ჭირდები და თან ცოტა მე მგონია ისიცაა სირცხვილი, რომ შენი ქვეყანა კარგად არ იცოდე. რას ფიქრობენ ჟიურის სხვა წევრები, მათი ვიდეო გზავნილები მინდა ახლა ვნახოთ ერთად ეთერში. მოგესალმებით საქართველოს ერთ-ერთი ულამაზესი კუთხიდან, კახეთიდან, კერძოდ კი კაჭრეთიდან, სადაც ჩემს ოჯახთან ერთად ვიმყოფებით ასასვლელად და მინდა გითხრათ და გაცნობოთ, რომ როგორც ძალიან ბევრი ქართველი და ძალიან ბევრი ქართული ოჯახი ჩვენც მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ წელს და არა მარტო წელს ძალიან ხშირად ვიმოგზაუროთ საქართველოში და მოვინახულოთ ჩვენი ულამაზესი ქვეყანა. სწორედ ამ იდეის მხარდაჭერისთვის მინდა დიდი მადლობა გადავიხადო ამ კონკურსის, შესანიშნავი კონკურსის ორგანიზატორებს, საქართველოს საკომუნიკაციო სააგენტოების ასოციაციას, ყველა მონაწილეს. ეს ის შემთხვევა იყო, როცა მართლაც ყველა ნამუშევარი ერთმანეთზე უკეთესი იყო, შეიძლება ითქვას, რომ რთული იყო საუკეთესო სამორჩევა, თუმცა პირადად მე, როგორც ჟიურის ერთ-ერთმა წევრმა, ვიხმძღვანელი ორი კრიტერიუმით. ცხადია, პირველი იყო უშუალოდ ვიზუალური მხარე, პოსტერის კრეატიული ვიზუალური შესრულება, თუმცა არანაკლები მნიშვნელობა მივანიჭა ემოციურ დატვირთვას და სწორედ ისეთი პოსტერი გამომავლინე ჩემთვის საუკეთესოდ, რომელშიც ყველაზე მეტად იყო გადმოცემული ის ემოცია, რაც პირადად ჩემთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ეს არის შეხსენება იმისა, რომ რაც უნდა კარგი იყოს მსოფლიოს გარშემო მოგზაურობა და ბევრი ქვეყნის მონახულება, საქართველოს ჩვენს ულამაზეს უმშვენიერეს ქვეყანას მაინც არაფერი შეედრება. ასე რომ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ასეთი კონკურსისთვის და მინდა მიულოცო გამარჯვებულებს და ყველა მონაწილეს და უსურო წარმატება და რაც თავარია მინდა გაგიზიაროთ კიდევ ერთხელ სურვილი, რომ ყველა ქართველმა რაც შეიძლება ხშირად იმოგზაუროთ საქართველოში. გაუმარჯოს ჩვენს ლამაზ ქვეყანას. კონკურსის მთავარი მიზანი იყო შიდა ტურიზმის ახალისება საქართველოში. გარდა ვიზუალური და კრეატიული კრიტერიუმების, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო მთავარი გზავნილი, რაც გულისხმობს იმას, რომ მეტმა ქართველმა გავატაროთ წლევანდელი ზაფხული საქართველოში და აღმოვაჩინოთ ახალი ტურისტული ადგილები. საკმაოდ მნიშვნელოვანი და რთული პროცესი იყო ასევე თვითონ ნამუშევრების შეფასება. იქიდან გამომდინარე, საკმაოდ კრეატიული პოსტერები იყო შემოსული და გამორჩეული იყო არა მარტო დიზაინით, არამედ რეალურად არასტანდარტული კრეატიული მესიჯებითაც და მოდით ყველამ წლევანდელი ზაფხული გავატაროთ საქართველოში, აღმოვაჩინოთ ახალი ტურისტული ადგილები და გავხდეთ ჩვენი ქვეყნის ამბასადორები და გიდები უცხოელი ტურისტებისთვისაც. მე პირადად გამიჭირდა საუკეთესო არჩევა. ძალიან კარგი ნამუშევრები იყო, თითოეული მათგანი ხაზს უსავდა საქართველოს ტურისტულ რესურსებს, ხაზს უსავდა საქართველოს ტურიზმს, საქართველოში ტურიზმის სხვადასხვა მიმართულებას. იყო რამოდენიმე ისეთი ძალიან კრეატიული პოსტერი და მართლაც საუკეთესოები გამოვლინდა. ეს იქნება არა მარტო დახმარება ტურისტში ჩართული ადამიანების, არამედ თავად ტურისტებისთვისაც სასიამოვნო დროის გატარება იქნება საქართველოს სხვადასხვა რეგიონში. მე პირადად ხვალ სვანეთის მიმართულებით ვაპირებ წასვლას. აი ამ ფინალით იმედია ამინდი ხელშეგვიწყობს და იმოგზაურეთ სვანეთშიდაც და დანარჩენ საქართველოშიდაც. აი ხო ხედავ ჟიურის წევრები უკვე მოგზაურობენ. ყველა როგორი პეიზაჟებიდან ჩავერთვა. ასეთ გუში მეც რომ მივიღეთ თქვენ განზარი, მეც ანალოგიურად არ ვიყავი თბილისში და კარგია. აკო ეხა რაელის ამ პოსტერებს. ერთია რომ გამოვლინდა, სად უნდა შეეფეთოს ამას ჩვენი მოსახლეობა ხშირად, რომ მიხვდეს რამდენად მნიშვნელოვანია და მაგარი ჩვენი ქვეყანა. კი, ჩვენ მოგვით ამ კონკურსთან დაკავშირებით ერთის მხრივ ასოციაცია თავისი ხარჯებით ამას გამოაკრავს მთელი საქართველოს მასშტაბით, მაგრამ კარგი ამბავი ის არის, რომ ბევრი კომპანია დაინტერესდა და ჩვენც ეხლა საჯაროდაც ვიტყვი, ეს ყველა პოსტერი არის ხელმისაწვდომი საბეჭდი ფაილები, უბრალოდ დაგვიკავშირდნენ, მივცემთ და რაც მეტი გაავრცელებს, მხოლოდ მივესალმებით, დაგვიკავშირდა ბევრი ორგანიზაცია, ნავთობ კომპანია, რომელიც მზად არის თავიანთ სივრცეებში გამოაკრავს. ჟურნალები, რომლებიც თქვეს, რომ ჩვენ უსასყიდლოდ ამას გავაკეთეთ, ანუ იდეა იმდენად ყველა ხვდება, რომ რაღაცა
მნიშვნელოვანია ძალიან ბევრი გაერთიანდა და ეხლა დარწმუნებული ვარ მას შემდეგ რაც თქვენი გადაცემით მოისმენენ რომ ჩვენ ამას უსასყიდლოდ ყოველგვარი ნებართვის გარეშე ვაძლევთ, თავარი არ უნდა დაირღვეს ხარ ის რაც შექმნეს ამ ადამიანებმა, ვისაც რომელი მოეწონება, გამოაკრას, დაბეჭდოს, მეგობარს გაუგზავნოს, არ ვიცი, თავის მანქანაზე შეიძლება, მანქანაზე სკუტერზე რაღაც ხალხს. ანუ თავარი არის რომ თუ მე ვხვდები რომ სადმე შემიძლია ეს მივაკრავ, კომპანია ვარ თუ კერძო პირი, შემიძლია მოგმართო და მოგთხოვო ფაილი, ხო, ამოსაპრინტად. ერთის ხრი მარკეტერზეც იქნება, მაგრამ თუ ვერ იპოვეთ, აუცილებლად გვიპოვეთ ასოციაციის გვერდი და ბოლო შეკითხვა მაქვს შენთან, ჩვენ ახლა ვსაუბრობთ იმაზე, რომ ქართველები დარჩნენ და ზაფხული გაატარონ სამშობლოში. მეორე თემა არის, აი, როდესაც ამდენი შემოქმედებითად მომართული ადამიანი ტრიალებს თქვენს ასოციაციაში. როგორ შეიძლება მათი რესურსი გამოყენებულ იქნას იმისთვის, რომ დამატებითი ბაზრებიდან, სხვა ქვეყნებიდან მოვიზიდოთ პირიქით ტურისტები? ხო, ჩვენ ინდუსტრიას გვჯერა იდეების, შემოქმედებითობის და ჩვენც მაგიტომ ვწევთ. შესაბამისად, გონია რომ კიდევ უფრო აქტიურად უნდა იყენებდნენ არა მარტო სახელმწიფო სექტორი, არამედ კერძო სექტორიც ჩვენ ინდუსტრიას სხვადასხვა ბაზრებზე სამუშაოდ, იმიტომ რომ აქამდე საქართველოს აკეთებდა ძალიან კარგად თავის კამპანიას, როდესაც მთელი ქვეყნის პოპულარიზაციას აკეთებდა და რაღაც ერთ რგოლში ცდილობდა რომ აეხსნა რომ აქ არის, არ ვიცი, მთაც, კაფეც, ცეკვებით, მაგრამ ეხლა უფრო სამუშაოა, ვინაიდან ჩვენ ალბათ რაღაც მოსახლეობის დიდი ნაწილი შევთანხმდით, რომ არ გვინდა რომ ერთ სახელმწიფოზე ვიყოთ დამოკიდებული, ან მათი გადაწყვეტილება რაიმე პრობლემას გვიქმნიდეს. მნიშვნელოვანია, რომ ევროპული ქვეყნებიდან, ან თუნდაც არაბული ქვეყნებიდან ამ ხალხს ვუმარტივებდეთ ქვეყანაში მოგზაურობას, შეიძლება. ანუ რაღაც ახალი სტრატეგია შესამუშავებელი. მაგალითად რა? აი სამი წამით რო ჩანს რომ სრიალებენ გუდაურში არ არის შეთთვის უკვე საკმარისი? არა. აი მაგალითად ამ მიმართულებით ქეთის ძალიან ბევრი აქვს ნამუშევარი. მაგალითად სამი წამით რო ჩანს ქართული მოდის ინდუსტრია არ არის საკმარისი, მაგრამ თუ fashion week-ს ჩავატარებთ, რასაც აკეთებდნენ და ჩამოყავდათ ბევრი რაიტერი, მყიდველი, ეს უკვე ჩვენ ქვეყანაზე კონკრეტულ გათვითცნობიერებულ ცნობიერებას ქმნის და არა ის რომ ფიქრობ რომ საპრეზენტაციო ვიდეოებში აღარ უნდა იყოს რაღაც სამ-წამიანი კადრები. ანუ ერთი თემა ჯობია რომ იყოს ჩაშლილი ხა. ეხა ჯობია ჩვენ საკვებს ვისაუბროთ ბევრი და ძალიან კონკრეტულად გადაცემებში ვიაროთ მსოფლიოში კი გასტრონომიაზე. პილიგრიმები ძალიან დიდია, მომლოცველები, ვისაც ეს საინტერესოს. ექსტრემი საქართველოში ძალიან მარტივად ხელმისაწვდომია ის რაც ბევრ ქვეყანაში აკრძალულია მთის კურორტებზე ის საქართველოში. მე იმედი მაქვს თქვენს კონსულტაციებს გაითვალისწინებთ და ჩვენ ახალი ვიზუალით ისევ გეგოდებით. დიდი მადლობა, ქეთი ბოჭორიშვილი, ია დარახველიძე, აკო ახალაია იყვნენ ჩვენთან სტუმრად. ახლა დღის ამბებზე გავდივართ. მადლობა სტუმრობისთვის. ნინო კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დღის ამბებს მოკლე 12-ზე გიორგი კიკაბიძე გიყვებათ. პროტესტი ვარიანში მამუკა ბახტაძე იაკობ გოგებაშვილის სახლ-მუზეუმში ღონისძიებას დაესწრო, სადაც მას ანტისაოკუპაციო მოძრაობის აქტივისტები დახვდნენ. თვალზე აფარებული ხელები და ტრანსპარანტები გახარია წადი. მთავრობის მეთაური სახელმწიფო დაცვამ ტერიტორიიდან ისე გაიყვანა, რომ ის აქციის მონაწილეებთან არ მისულა. აქციის ორგანიზატორები აცხადებენ, რომ ისინი ყველგან მივლეს, სადაც ხელისუფლების წარმომადგენლები იქნებიან და შეახსენებენ, რომ გახარია აუცილებლად უნდა წავიდეს. მთავრობის მეთაური ირწმუნება, რომ აქციის დასჯის შესახებ ინფორმირებული არ იყო. როგორც იცით, მამუკა ბახტაძე მოცივნის ღამეს პარლამენტში თქვა, რომ ქართული ოცნების ხელწერა არ არის რეზინის ტყუები და ცრემსადენი გაზი. სწორედ ამ განცხადებიდან დაახლოებით 15 წუთში დემონსტრანტების მისამართით გამოიყენეს ისეთი ტყუებიც, რომელიც ახლოდისტანციიდან სრული შემთხვევაში სიცოცხლისთვის საშიშია. მე ამის შესახებ არ ვიცოდი და უფრო მეტიც გავიმეორებ იმას, რაც თქვი მაშინ, რომ არავინ არ გეგმავდა სპეციალური საშუალებების გამოყენებას, მაგრამ როდესაც პასიური კორდონი ვეღარ ახერხებდა აგრესიული ადამიანების და
აგრესიულად განწყობილი მომიტინგეების შეჩერებას, ისინი იძულებული იყვნენ გამოიყენებიათ სპეციალური საშუალებები და ეს გადაწყვეტილებები მიიღეს ადგილზე. ესეთი ტიპის გადაწყვეტილებები ხდება ყისიერად. ჩვენ ხომ უნდა გვესმოდეს და ტელეეკრანებზე ყველა ვადევნებით, ხო? თვალყურს ამ ამბავს, რომ ყოველ წუთიერ რეჟიმში მიმდინარეობდა ცვლილება სიტუაციის 2 საათის განმავლობაში პოლიცია იგერიებდა ამ შტუმს პასიურ რეჟიმში, ერთი პოლიციელიც კი არ გაცდენია პარლამენტის პერიმეტრს, მაგრამ როდესაც პასიური კორდონი ვეღარ იგერიებდა ამ აგრესიულ ადამიანებს, ისინი იძულებული იყვნენ გამოიყენებიათ კანონით დადგენილი საშუალებები. ეს არის მოცემულობა. გარდა ამისა, პრემიერმა სამართალდამცველების გადაცდომაზეც ისაუბრა და თქვა, რომ ყველა ფაქტს შესაბამისი სამართლებრივი რეაგირება მიეცემა. მისი თქმით, კითხვები ძალის გამოყენების პროპორციულობასთან დაკავშირებით არ დარჩება. იყო შემთხვევები, როდესაც ზოგიერთმა სამართალდამცველმა გადააჭარბა მის მიერ მოცემულ უფლებამოსილებას გამოიყენა ზედმეტი ძალა. ესეც არის ერთმნიშვნელოვანი. ეს ყველაფერი უნდა დაადგინოს, მეგობრებო, გამოძიება, რომ მოხდას თითეული ადამიანის იდენტიფიცირება, რომელმაც თავისი უფლებამოსილება არ გამოიყენა ისე, როგორც კანონი მოითხოვდა. მოახდინა ძალის ზედმეტი დემონსტრირება და ამის შედეგად ჩვენ სამწუხაროდ გვყავს იცით დაზარალებული ადამიანები, ჩვენი ახალგაზრდები, ისევე როგორც ჩვენი პოლიციელები. ამ ყველაფერს მიეცემა თავისი სამართლებრივი შეფასებები. არავინ არ დარჩება დაუსჯელი. და ეს პროცესი, რომელიც მიმდინარეობს 21 ივნისიდან, არის ამის კაფიო დემონსტრირება. ისევე როგორც ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსები, პასუხისმგებლო ადამიანები არ აცდებიან პასუხისმგებლობას, რომ გამოიყენეს ჩვენი ახალგაზრდების და მოქალაქეების გულწრფელი პროტესტი თავისი პროვოკაციული მიზნებისთვის. ყველა აგებს პასუხს კანონის წინაშე. ყველა, როდესაც დასრულდება გამოძიება და გამოძიებას აქვს თავისი გამოძიების ვადები, ჩემთვის თავარი, როგორც საქართველოს მოქალაქისთვის, რა არის იცით, რომ ამ ყველაფერს მიეცეს სწორი და ობიექტური შეფასება. იმის გადაფარვა, რომ უპასუხისმგებლო ძალას ნაციონალური მოძრაობის სახით ქონდა მცდელობა გამოიყენებია ჩვენი მოქალაქეების გულწრფელი პროტესტი პროვოკაციისთვის. კითხვის ნიშანს არ ტოვებს. პრემიერი პირობას დებს, რომ გამოძიება 20 ივნისის საქმეზე გამჭვირვალე იქნება და პროცესში ნინო ლომჯარიას შართულობაზე საუბრობს. პრემიერი ამბობს, რომ საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან ძალის გამოყენების საკითხი კრიტიკულად არ შეფასებულა. თქვენ წაიკითხეთ საერთაშორისო ორგანიზაციების შეფასებები? სადმე არის კითხვის ნიშნები იმასთან დაკავშირებით, რომ პოლიციამ გამოიყენა ლეგიტიმური ძალა? არსად ეს არ არის. ჩვენ აუცილებლად უნდა მივცეთ სამართლებრივი შეფასება ყველა იმ შემთხვევას, სადაც შესაძლოა ჰქონდა გადაცდენას ადგილი. ასეც ჰქონდა. გამოძიება მიდის პოლიციელების გარკვეულ ნაწილს, თუ არ ვცდები 10 ადამიანს აქვს უფლებამოსილება შეჩერებული, რამდენიმე მათგანზე მიმდინარეობს გამოძიება. თითეული ნიუანსი არის დასადგენი და გასათვალისწინებელი. ჩვენ რაზეც უნდა ვისაუბროთ, ხო? ეს არის, რომ კითხვის ნიშანი არ დარჩეს ქართულ საზოგადოებას იმასთან დაკავშირებით, რომ ვინმე შეიძლება ხელი დააფაროს. მე გეუბნებით, რომ ეს ასე არ მოხდება, ვინაიდან მიმდინარეობს გამოძიება მაქსიმალურ ტრანსპარენტულ რეჟიმში. სახალხო დამცველის აპარატიც ჩავთეთ ამ საკითხში და ძალიან სწორი იყო გამოძიების ეს ინიციატივა, მე მხამას მხოლოდ ვიმესალმები, ისევე როგორც ჩართული არის ნებისმიერი ადამიანი, ნებისმიერი საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც ამას მოისურვებს, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ გამოძიება ჩატარდება ობიექტურად. უნდა გადადგეს თუ არა გიორგი გახარია, საქართველოს ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი ამბობს, რომ გახარია არ უნდა გადადგეს. ახლა რომ შინაგან საქმეთა მინისტრი გადადგეს, მერე იცით რა სიტყვიან, ცოტა ჩაიჩოჩეთ, ჩვენ უნდა დავსხდეთ ახლა მაგს გამზეო. ესენი არიან ფაშისტები, რომლებსაც ქვეყანა ფეხებზე კიდიათ. აბა ერთი გაბედე და შეიჭერი რომელიმე დემოკრატიული ქვეყნის პარლამენტში, ნახეთ რა სიზამენ. გამოყენებულ ძალას ყოველთვის მოძდებს მსხვერპლიც და უსიამოვნებაც. პარლამენტის წინ განვითარებული მოვლენები იყო სახელმწიფო გადატრიალების პირდაპირ მცდელობა. ეს არის ინტერვიუდან მთავარი ამონარიდი, რომელიც შინაგან საქმეთა ყოფილმა მინისტრმა ასავალ დასავალს მისცა.
კახარია არ უნდა გადადგეს. არ ვიცნობ და აბსოლუტური გულწრფელობით ვამბობ ამას. კახარია არ არის ის ბარტყი, რომ ნაციონალებს გადაუგდო. ახლა რომ შინაგან საქმეთა მინისტრი გადადგეს, მერე იცით რა სიტყვიან? ცოტა ჩაიჩოჩეთ, ჩვენ უნდა დავსხდეთ ახლა მაგ სკამზეო. ესენი არიან ფაშისტები, რომლებსაც ქვეყანა ფეხებზე ჰკიდიათ. აბა ერთი გაბედე და შეიჭერი რომელიმე დემოკრატიული ქვეყნის პარლამენტში. ნახეთ რა სიზამენ. გამოყენებულ ძალას ყოველთვის მოსდევს მსხვერპლიც და უსიამოვნებაც. 20 ივნისს პარლამენტის წინ განვითარებული მოვლენები იყო სახელმწიფო გადატრიალების პირდაპირი მცდელობა. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ 20 ივნისს გამოყენებული ტყვეები საერთაშორისო პრაქტიკაში აპრობირებულია. რატომ ჰქონდა დემონსტრანტებს ზურგი დაცხრილული? მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ კვალი საფანტის გამო ეტყობოდათ. გარდა ამისა, საფანაძე კვირის პალიტრასთან ინტერვიუში ამბობს, რომ შეუძლებელია დადგინდეს ვის მიუძღვის ბრალი მაკო გომურის მხედველობის დაკარგვაში. საბანაძის თქმით, როცა თავს გესხმიან, მანძილის გაკონტროლება უბრალოდ შეუძლებელია. ამის დადგენა შეუძლებელია. იმ ტყვიაში 9 რეზინის ბურთულაა. გამორიცხულია იმ თოფის დამიზნებით სროლა. საფანტი იყო და ამიტომ ეტყობოდა თკვალი. ტყვია იტენება შესაბამის თოფში, რომელიც გამოიყენება და კანონით არის დაშვებული. საერთაშორისო პრაქტიკაში აპრობირებულია მსგავსი შტურმების აღსაკვეთად, აგრესიული მომიტინგეების დასაშლელად. რა მანძილიდან არის ნასროლი, ამის დადგენა გამოძიების პრეროგატივაა. როცა მომიტინგე ყავს წინ, იცი რა მანძილიდან უნდა ისროლო, მაგრამ როცა თავს გესხმის, მაშინ შეუძლებელია მანძილის კონტროლება. წარმოიდგინეთ, პატრულ ინსპექტორს აგრესიული დამნაშავე თავს რომ დაესხას, უნდა უთხრას დადექი 10 მეტრში და გესვრიო. გავითვალისწინოთ, რომ ეს იყო თავდასხმა. ეს არის არალეტალური ტყვია, რომელიც დაშვებულია სამინისტროს ბალანსზე და მისი საჭიროების მიხედვით გამოყენება განისაზღვრება კანონით. ასეთი იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. დღის ამბები პირდაპირ ეთერში ზუსტად 13 საათზე ეთუნა ინსკრივალთან ერთად დაბრუნდება. გიორგი, მადლობა. პირველ საათზე შემოგიერთდებით. მანამდე რა თქმა უნდა TV პირველზე პირდაპირ ეთერში მუშაობას ვაგრძელებთ. საქართველოში სხეულის მუხატვისა და პირსინგის ბუმია. ეს პოპულარული ტენდენცია განსაკუთრებით ახალგაზრდებმა აიტაცეს. სხეულზე მოხატულობით თუ სამკაულით დღეს თითქმის ყოველ მეხუთე მოზარდსა თუ ზრდასრულს შეხვდებით. ჩვენ გადავწყვიტეთ პროფესიონალთან ერთად გავარკვიოთ, როგორია ეს მოდური ტენდენცია სამედიცინო რაკურსში. უსაფრთხოა თუ არა ტატუ და პირსინგი ჩვენი ჯანმრთელობისთვის. ამ კითხვაზე პასუხს ვენეროლოგი მაია გრამატოპულოსგან მოვისმენთ. ახლა მოგესალმებით მაია. თქვენ წარმოადგენთ კლინიკა კანს, სანამ ამ თემაზე განვავრცობთ საუბარს, პირველი რაც ჩემთვის სარწმუნო წყაროსგან გახდა ცნობილი, კანი არის პირველი კლინიკა საქართველოში, რომელიც მუშაობს თურმე ხელოვნურ ინტელექტზე. შეგიძლიათ დამიდასტუროთ? მოგესალმებით ნინო, მივესალმები მაყურებელს. ნამდვილად ინოვაცია არის ეს დღესდღეობით დერმატოლოგიაში და ხელოვნური ინტელექტი ამჟამად მთელ მსოფლიოში, არა მარტო საქართველოში იმყოფება ტესტირების რეჟიმში და ეს მოგცემს სამომავლოდ საშუალებას, რომ კანის დიაგნოსტიკა და კანის დაავადებების დიაგნოსტიკა იყოს უფრო სრულფასოვანი და ჩვენი კლინიკა არის ასე ვთქვათ მოწინავე ამ დიაგნოსტიკურ ინოვაციაში. ეს ხანგრძლივი პროცესია, რთულია ახლა ითქვას რამდენ ხანში იქნება შედეგი, იმიტომ რომ თითოეული პათოლოგია საჭიროს დიდხნიან, ასე ვთქვათ, ტესტირების რეჟიმს. იმედი მაქვს ამ პროექტის პრეზენტირებასაც ჩვენი გადაცემა უმასპინძლებს. ახლა დაუბრუნდეთ თავარ თემას. რამდენად უსაფრთხოა ტატუ, პირსინგი და ვთქვათ, რა უნდა იცოდეს ადამიანმა, ვიდრე ამის გაკეთებას შეეცდება და დაიწყებს? ზოგადად ეს ტენდენცია ტატუირების ძველი დროიდან მოდის და სხეულის მოხატვის ესე ვთქვათ ტექნიკები ჯერ კიდევ მუმიების სხეულზეც არის ნამყოფი და გლადიატორებიც კი იყენებდნენ ამას როგორც გამოხატვის ერთ-ერთ სფეროს, ხო? ეს არის კანში პიგმენტის შეყვანა დაახლოებით 1-დან 4 მმ-მდე. გააჩნია იმას და მიხედვით თუ რისი
მოხაწევა გსურს. აუცილებელია გაითვალის სანამ გადაწყვეტავს ადამიანი ტატუირების გაკეთებას, აუცილებელია დარწმუნდეს თუ რამდენად უსაფრთხოდ კეთდება ეს პროცესი, იმიტომ რომ თავისი რისკები მოყვება ტატუირებას. შესაძლებელია განვითარდეს ტატუირების შემდგომ ძლიერი ანთებითი რეაქციები, განვითარდეს ინფექციები, განვითარდეს შეშუპება, კვინკეს შეშუპება განვითარდეს, სეფსისიც კი შესაძლებელია ადამიანი დაავადდეს ბედაცე ჰეპატიტით და ასევე შიცით. რას უნდა მიაქციოს მასში ყურადღება, რომ თქვათ აიციოს იგივე ეს ინფექციები, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ? აუცილებელი ტატუირების წინ თუ ადამიანმა მიიღო ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ სტატისტიკურად დაახლოებით 4-5 ადამიანიდან ერთი მაინც ნანობს, რომ ტატუირება გაიკეთა და აუცილებელია დარწმუნდეს, რომ ტატუირება კეთდებოდეს მაღალ კვალიფიციურ სალონებში, თვითონ ხელოვანი ვინც აკეთებს, იმიტომ რომ ამისთვის საკმარისია ეს არ ითვლება სამედიცინო манипуляცია, ითვლება კოსმეტიკურ манипуляცია და არანაირი რეგულირება არ არსებობს ამ სალონების თუ რამდენად კომპეტენტური პიროვნება არის თვითონ ამ პროცესის გამკეთებელი ან რამდენად სტერილდება ან ერთჯერადად გამოიყენება იარაღები. აუცილებლად კარგად უნდა დაფიქრდეს ადამიანი და მაინც თუ გადაწყვიტავს ამ პროცედურას უნდა დაუსვას რამოდენიმე შეკითხვა, ხო? რამდენად სტერილურია, რამდენად ხელებს იბანს თუ არა, ასტერილებს თუ არა გარშემო ტერიტორიას, გამოიყენებს თუ არა ერთჯერად ნემსებს ტატუირებისთვის, გამოიყენებს თუ არა ერთჯერად საღებავებს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი უნდა იყოს ერთჯერადი და უშუალოდ პროცედურის წინ უნდა იყოს გამოყენებული. თქვენ ახსენეთ, რომ რეგულაციები კოსმეტიკურ манипуляციებთან დაკავშირებით არ გვაქვს, ამიტომ შეიძლება ეს გადაწყვეტილება მიიღოს ადამიანმა ნებისმიერ ასაკში. თქვენ რა ასაკიდან უწევთ რეკომენდაციას? ზოგადად ტატუირების სტატისტიკა არსებობს 18 წლის ზემოთ და რეგულირებას რაც შეეხება არა მარტო საქართველოში, მსოფლიოში არ არსებობს ტატუირების რეგულირების ორგანო, თუმცა არსებობს რამდენიმე ორგანიზაცია, რომელიც აი ამ ხელოვანებს ამზადებს, რათა ჩაატარონ ეს პროცედურები. არსებობს ესეთი Food and Drug Association ამერიკაში, რომელსაც არც ერთი ტატუირების საღებავი თუ იარაღი არ აქვს რეგისტრირებული როგორც პრეპარატი. ეს ყველაფერი ითვლება კოსმეტიკურ საშუალებად. 18 წლის ზემოთ თუნდაც ალბათ 18-დან 40 წლამდე დაახლოებით 50%-ში ერთ ადამიან ან 50%-ში ერთი ტატუ მაინც აქვს ადამიანს. რა სეზონზე ურჩევთ ტატუს გაკეთებას? აი ზაფხულის სეზონია, როცა ასეთი манипуляციის გაკეთება, თქვათ არ ვიცი, რაღაც დამატებით რისკ ფაქტორებთან ხომ არ არის დაკავშირებული, რაღაც მაღალი ტემპერატურა. ყველაზე დაუშვებელი ტატუს გაკეთება ზუსტად ზაფხულში. იმიტომ რომ პირსინგიც და ტატუირებაც, იმიტომ რომ ამ პროცედურის შემდგომ რეკომენდაცია არის არ გავირუჯოთ, იმიტომ რომ მზე ამ შემთხვევაში შესაძლებელია გაამწვავოს ის ანთებითი რეაქცია, იმიტომ რომ ტატუირება არის სხეულზე ტრავმა, კანის ტრავმა არის, ამიტომ აი ეს ანთებითი რეაქცია შეიძლება გაამწვავოს. და კიდევ რა უნდა ვიცოდეთ, ან რა სიფრთხილე გვმართებს იმ შემთხვევაში, როდესაც ტატუ, ვიცით რიგ შემთხვევაში რაღაც მოსაბეზრებელი ხდება და უნდა ხოლმე მე რაღაცნაირად გაიუფერულონ, ხო? ანუ არსებობს ტატუირები ზუსტად და იმ ადამიანებს, რომლებმაც ინანეს თქვათ, რომ გაიკეთეს, იმიტომ რომ ეს ახალგაზრდა ასაკში ადამიანებს სურთ თვით დამკვიდრება, თქვათ ანატოლებთან გამორჩევა, სხეულის მოხატვა, იმიტომ რომ ზოგადად გამორჩეული იყოს საზოგადოებაში და
მალე ხდება ხოლმე მათთვის ეს მოსაბეზრებელი. ამიტომ დღესდღეობით არსებობს ლაზეროთერაპია, ლაზერით მოცილება ტატუირების. ყველაზე ადვილად ცილდება შავი ფერის პიგმენტი, რომელიც თითქმის სრულიად ქრება. თუმცა გააჩნია ტატუირების სიღრმეს, იმიტომ რომ ტატუ 1-დან 4 მმ-მდე აღწევს კანში. ეს არის სხვადასხვა манипуляция, ხო, არსებობს მიკრობლეიდინგი, საშუალო დონის და ღრმა ტატუირება. აი ღრმა ტატუირების მოცილება შესაძლოა ლაზერითაც კი გართულდეს, მით უმეტეს თუ იქ არის ლურჯი, წითელი ამ მწვანე პიგმენტი და ყველაზე ხშირი გართულება ტატუირების შემდგომ არსებობს ეს კელოიდის ანუ ნაწიბუროვანი ქსოვილის ჩამოყალიბება, განსაკუთრებითაც ნაწიბურების მიდრეკილება. თუ ვინმეს აქვს ესეთი მიდრეკილება, აუცილებელია ექიმთან გაიაროს კონსულტაცია და ზოგადად ამ პროცედურის შესახებ გაიგოს ინფორმაცია, რომ შემდგომ რისკ ფაქტორებს აარიდოს თავი. დიდი მადლობა, როგორც ხვდებით, ტატუს პირსიკის შემთხვევაში, გართულებების შემთხვევაში აუცილებელია მიმართოთ ექიმს, იმიტომ ჩვენი საუბრის დასაწყისში სწორედ ექიმისგან მოვისმინეთ, რა გართულებები შეიძლება ამას მოყვეს და რა თქმა უნდა, ასე დროს კურნალობის გარეშე ყოველ წარმოუდგენელია. დიდი მადლობა. ექიმი დერმატოლოგი მაია გრამატოპულო იყო ჩვენთან. მადლობა სტუმრობისთვის. ახლა გავიდეთ რეკლამაზე. რეკლამის შემდეგ ჩვენ უნდა გავუწყოთ, რომ ჩვენი გადაცემა იწყებს ახალ პროექტს, რომელიც რეგიონში ქალთა თემის мотивациისთვის იწყება. არ გამოგრჩეთ, დარჩეთ ჩვენთან. პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ. გადაცემა პირველამდე ახალ პროექტს იწყებს. დღეიდან ნოემბრამდე მოგიყვებით თემის ლიდერ ქალებზე, რომლებიც საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ცხოვრობენ და სოციალური გარემოს ცვლილებებისთვის ზრუნავენ. ამ ქალებმა მიზნად სოფლად ცხოვრები ადამიანების დახმარება, მათი გააქტიურება, მოკლედ რეგიონების გამოცოცხლება დაისახეს და თავადაც ნახავთ, როგორ წარმატებით აღწევენ ამ მიზანს. ჩვენი ჟურნალისტი გვანცა ბერუკაშვილი ახლაც გადასაღებ მოედანზე იმყოფება და ამჯერად სამეგრელოში სოფელ მეხურში რეპორტაჟს ამზადებს თემის ლიდერ ქალბატონზე. გვანცა რა საქმიანობს და რით არის გამორჩეული შენი რეპორტაჟის გმირი? მოგესალმებით. მოგესალმები მინა, სამეგრელოდან, კერძოდ სოფელი მუხურიდან, აქ თემის ლიდერ ქალბატონზე ვამზადებს რეპორტაჟს, რომელიც მუშაობს ადგილობრივი მოსწავლეების არაფორმალურ განათლებაზე, კერძოდ მისი დახმარებით შეიქმნა რამდენიმე წრე, როგორებიც არის ჭრაკერვა, ჭადრაკი, ხელოვნების წრე და ეკოკლუბი. აქ ასევე არის კინოკლუბი, სადაც სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფებისთვის სპეციალურად შერჩეული ფილმების ჩვენება ეწყობა ხოლმე. ახლა მიმდინარეობს ეკოკლუბის ბავშვების დასუფთავების აქცია, სადაც დაასრულეს სოფლის სახელის წარწერაზე მუშაობა და მიმდებარე ტერიტორიას ასუფთავებენ სხვადასხვა ნარჩენებისგან. როგორც ჩვენ აღნიშნეთ, დღეიდან ნოემბრის ჩათვლით ჩვენი ეთერის საშუალებით ჩვენს მაყურებელს 15 თემის ლიდერი ქალის შესახებ მოვუყვებით. საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან საქართველოს სტრატეგიული განვითარების ცენტრის დახმარებით შევძელით ამ ადამიანების მოძიება და ამათთან დაკავშირება. ჩვენ უკვე ვიყავით კახეთის რამდენიმე რაიონში, სვანეთში, სოფელ ფარში, გურიაში და სამეგრელოში ახლაც მიმდინარეობს გადაღებები. ესენი არიან ქალები, რომლებსაც თამამად შეგვიძლია გმირები ვუწოდოთ, რადგან ყველაფერს აკეთებენ ადგილობრივი მოსახლეობის სოფელში გამაგრებისთვის და უკან სოფელში დასაბრუნებლად. ისინი ადვოკატირებასაც ეწევიან მოსახლეობასა და ადგილობრივ მუნიციპალიტეტთან, მუშაობენ სკოლებში ბულინგის თემაზე და ასევე ინკლუზიურ განვითარების შესახებ. ჩვენი პირველი სიუჟეტის გმირი ქალაქ წნორიდან არის 28 წლის თანა ბაგალიშვილმა რამდენიმე თანამოაზრესთან ერთად სოციალური საწარმო კაფე გახსნა ქალაქ წნორში, მოაწყო ორენოვანი თანამედროვე ლიტერატურის სივრცეები, წიგნის მაღაზია შექმნა, ხანდაზმულთა კლუბი და ახალგაზრდები ერთობლივად მუშაობენ სხვადასხვა კულტურულ და სოციალურ პროექტებზე. უფრო დეტალურად წნორელი ნანა ბაგალიშვილის შესახებ ჩვენი სიუჟეტიდან მოგიყვებით. ეს არის ჩვენი ცოდნის კაფეს ეზო, რომელიც ძალიან გვიყვარს, იმიტომ რომ აქ რომ მოვედით, იყო რაღაცა ისეთი და ესე ჩვენი ხელით მოვაწყეთ. ესეც ჩვენმა მოხალისეებმა მოხატეს ყვავილებიც ნელა-ნელა ზოგი მოქონდა, ზოგი ჩუქნიდნენ.
ცოდნის კაფე წნორში ერთადერთი ადგილია, რომელიც ადგილობრივებს გართობის და განტვირთვის გარდა სრულიად განსხვავებულ საინტერესო სივრცეებს თავაზობს. ნანა ბაგალიშვილმა და მასთან ერთად რამდენიმე თანამოაზრემ 2016 წელს ერთი შეხედვით რაიონისთვის შეუფერებელი იდეა რეალობად აქცია. საკუთარი სახსრებით და ძალებით კაფეს სივრცე მოაწყვეს. კეთილშობილური მიზანი ადგილობრივ ახალგაზრდებს შეხვედრებისა და გამოცდილებების გაზიარების ადგილი ჰქონოდათ რეალობად იქცა. ცოდნის კაფეს კარი დღეს არა მარტო წნორის და არა მარტო ახალგაზრდებისთვის სააღია. ეს არის სტერეოტიპების დასამსხვრევი ჩაქუჩი, ხო და ჩვენს გოგოები აქ რომელიც ცოდნის კაფეს შევქმნით, ეს უკვე კითხებიან ხოლმე რომ ვინ არის თქვენი უფროსი და ვეუბნებით რომ ჩვენ ვართ ჩვენ და ეს უფროსები და ესე სულ უკვე რომ ეგეთმა ატარა გოგოებმა როგორ გააკეთეთ ეგეთი სივრცე. ეს წითელი კარი არის სიმბოლური რაღაცა პროტესტის და მუდმივი ბრძოლის. ამ სივრცეში თავს ვიყრით ხოლმე სხვადასხვა ასაკის ადამიანები, ყველაზე მეტად მაინც ახალგაზრდები. ზოგი კითხულობს, ზოგი ინტერნეტშია, ზოგი ლაპარაკობს, ხან მკერავთ ხოლმე ერთად. ცოდნის კაფის სივრცეში 4000-მდე თანამედროვე ლიტერატურის ნიმუშმა მოიყარა თავი. წიგნის მაღაზიაში ადგილობრივებს იმ გამოცემების შეძენის საშუალება მიეცათ, რომელთა შოუნაც რაიონში აქამდე ჭირდა. ეს არის წიგნის მაღაზიის ნაწილი და ძალიან გვემაყება რომ საქართველოში ყველაზე დაბალ ფასად არის და რეგიონში ცხოვრების ერთ-ერთი უპირატესობაც ამ შემთხვევაში ჯერჯერობით ჩვენთან არის ეს რომ შეგიძლიათ წიგნები იყიდო იაფად. მაღაზიასთან ერთად ცოდნის კაფეში ქართული და ინგლისურენოვანი წიგნების ბიბლიოთეკები, უფასო ინტერნეტისა და სამუშაო სივრცეების ოთახებიც მოეწყო. მეორე სართულზე ჩვენთან ძირითადად საგანმანათლებლო სივრცეა განთავსებული. თავიდან მქონდა დრესკოდი, ვინც მოდიოდა, ერთი წიგნი უნდა მოეტანა და დაეტოვა. ესე შევქმნით ჩვენ წიგნები ფონდით. ქიზიყში არის პირველი და კახეთში თქონია ამხელა წიგნები ფონდი ინგლისურენოვანი არ ყოფილა და იმასაც ვითვალისწინებთ რომ შეიძლება ყველა ვერ მოდიოდეს სხვა სოფლებიდან და ეს მოძრავი თაროები გვაქვს, რომელიც სკოლებში დაგვაქვს ხოლმე. წნორელები, რომელთა ნაწილიც ცოდნის კაფის იდეას თავდაპირველად სკეპტიკურად უყურებდა, დღეს ენთუზიაზმით მოხალისედ მუშაობს. აქ ადგილობრივი თემისთვის სხვადასხვა საგანმანათლებლო და კულტურულ პროექტებსაც ახორციელებენ. მიზანი იყო ერთადერთი, რომ სხვადასხვა ცოდნები, რაც სამყაროში არსებობს გაბნეულად, ამდენად ჩვენ ქალაქამდეც მოგვეტანა და აქაც ყოფილიყო ესე ცოდნების და გამოცდილებების გავრცელების ჰაბი. ბევრი სხვადასხვა პროგრამა გვაქვს, მეწარმოების პროგრამა გვაქვს, გარემოს დაცვის მიმართულებით ეკო პროგრამა გვაქვს, კიდე კინოჩვენებები გვაქვს. ზოგს უფრო ხელსაქმე აინტერესებს, აი მეორად ნარჩენებსაც ვიყენებთ და აი ამითაც რაღაცებს აკეთებენ. ცოდნის კაფის ეზოში ხშირად მასპინძლობენ ცნობილ ადამიანებს. სასიამოვნო შეხვედრები ხან მუსიკის, ხან ლიტერატურაზე მსჯელობის, ხანაც აქტუალური თემების განხილვის ფონზე მიმდინარეობს. თანამედროვე წიგნების პრეზენტაციას აი ჩვენ ქალაქში ოდესმე თუ მოხდებოდა, ჩვენ ბავშვობაში ცოტა ვერ წარმოვიდგენდი. აი ამ ეზოში ნინო ქათამაძე რომ იმღერებდა, აი ვერ წარმოვიდგენდი და დათოტურაშვილი რომ თავის წიგნებზე მოყვებოდა. სოციალურ საწარმო კაფეში მენიუც განსხვავებულია. ადგილობრივ კერძებს აქ გათანამედროვებული გემო აქვს. ხოლო ცოდნის კაფეში შეგიძლიათ დააგემოვნოთ გოგრის ხაჭაპური ან ჯონჯოლიანი პიცა. ეს არის ქიზიყისთვის დამახასიათებელი კერძი, რომელიც ცოდნის კაფეში ასეთ განსაკუთრებული კერძია, იმიტომ რომ ლობიოში მოხარშული პური და ქიზიყი ორი ძალიან დაკავშირებული ამბავია. ძველ პურს რომ არ გადაეყარათ, ხარშავდნენ ხოლმე ლობიოს წვენში და რესურსებს ეგრე უფრთხილდებოდნენ. ცოდნის კაფე მისამართს ხშირად იცვლის. საკუთარი ფართის გამოყოფის თხოვნით ადგილობრივ მუნიციპალიტეტს არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. მომთაბარეობასა და უიმედობაში გაჩნდა ახალი კამპანიაც, სახელწოდებით დადე შენი აგური. წამოწყება მოსალოდნელზე მეტად წარმატებული აღმოჩნდა.
მივიდეთ მიწა, რომელშიც გადავხედეთ ჩვენი მოცემულებისთვის ძალიან დიდი ფული, სადაც 40,000 ლარამდე ყველა იყო ესე მოქალაქეების დონაციით შეგროვილი და ჩვენი მესიჯერი, რომ დადე შენი აგური და ვინც ერთ აგურს დებს თავის სახელობის აგურს ცოდნის კაფის ასაშენებლად, ყველა სახლებები და გვარებიც იქნება ცოდნის კაფის კედლებზე და სიმბოლურად ეს იქნება ნდობის კედლებიც. ახლა ახალი სივრცის ასაშენებლად ადგილობრივები ერთობლივი ძალებით თანხის შეგროვებას ცდილობენ. ეს არის საალთის ფურცლები, რომლის თითოეული თესლი იზრდება ძალიან დიდ ბუჩქებად. ჩვენ გადავწყვეტთ მოგვეყანა ესენი, იმისაც რომ დავხმარებოდით ცოდნის კაფეს. ასე ნელ-ნელა ყოველ დღე ვწყავთ, იმისაც რომ აღმოცენდეს და მოგცეს მოსავალი. ვაპირებთ გავყიდოთ ინტერნეტის საშუალებით და ასეთ ვიზავთ. ეს არის საფრთხელა, მე გავაკეთე იმისაც რომ ჩიტებს არ შეეჭავათ ჩვენი გააზრდილი საალთის ფურცლები. მოდი მათთვის დავშვისო შეკვეთა დღეს გავაკეთოთ. ახლა ვყიდით სამაჯურებს ჩვენივე გამოვნებით აწყობილს. შეკვეთები გვაქვს ლაგოდეხიდანაც, ნორიდანაც, დედოფლის წყაროდანაც და თბილისიდანაც. ეს რა არის? მე ის მიხარენ, რომ ეს ბავშვები არიან დაინტერესებულები და მოიწონთ და უხარიან, რომ ისწავლონ ხელსაქმე. დადე შენი აგური და აი გვინდა რომ ჩვენი ტყუილიც იყოს იქ, რომ თქვენ რომ აი ეს ხანბაზმულები იყვნენ ასეთი მშრომელები და ზრუნავდნენ მომავალზე. ცოდნის კაფის ახალი შენობისთვის მიწის ნაკვეთი უკვე ნაყიდია. მშენებლობისთვის და რემონტისთვის თანხა გროვდება. ინოვაციური სივრცის სამ სართულზე რობოტიკის სკოლა, საკონფერენციო დარბაზი, სამკითხველო, წიგნის მაღაზია და კაფე მოეწყობა. საკუთარი მიზნების განსახორციელებლად ყველაფერს აკეთებენ. პროექტის სულის ჩამდგმელს და მთავარ მამოძრავებელ ძალას ნანა ბაგალიშვილს იმედი აქვს, რომ ქიციყის გულში, ქალაქ წნორში დაბადებული იდეა მალე მთელ საქართველოს მოიცავს. ეხლა ვიმყოფებით იმ ადგილას, სადაც შემოდგომიდან ვაშერებთ ცოდნის კაფეს. და ეს იქნება რაღაცა ოაზისი ამ ქალაქის და ამ ქვეყნისაც, იმიტომ რომ პირველი სივრცე იქნება, რაც 90-ების მერე აი ესეთი ადამიანებმა მოქალაქეებმა ავაშენეთ და ძალიან საამაყო და ძალიან ესეთი ნიშა ამ ქალაქის, რომ ფიზიკში თვითმობილიზება ისევ ცოცხალია და მაჩხანის თეატრის მერეც აი ესეთი თანამედროვე ქართველებმა ავაშენეთ მეორე თვითმობილიზებადი სივრცე აქ წნორში. რა თქმა უნდა, ძალიან გულწრფელი ვიქნები ახლა თუ ვეტყვით, რომ ჩვენი გადაცემისთვის მხოლოდ დიდი პატივია შეუერთდეთ კამპანიას დადე შენი აგური და ჩვენი წილი აგური დავდოთ ამ მართლაც შესანიშნავი იდეის განხორციელებაში. ესეც ჩვენი აგური ახლა კი მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმრები, ადამიანები, ვინც ხელი შეგვიწყო პროექტის განხორციელებაში. საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი ნათია მეტრეველი და შორენა ქოჩიაშვილი, პროექტის დირექტორი ფონდ ინტერნიუსიდან უკვე ჩვენთან არიან სტუდიაში. მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა ფონდ ინტერნიუს იმისთვის, რომ დააფინანსა ჩვენი პროექტი, რომელზეც ახლა მარტო მე რომ არ ვისაუბრო, ამისთვის ხართ თქვენ და შორენა საკვირველია, მინდა ახლა გამოვყოთ, რატომ გადაწყვიტა ფონდმა ასე შეუწყოს ქალებს რეგიონში ხელი და ამოუდგეს გვერდში სატელევიზიო პროექტს იმისთვის, რომ ეს ქალები გავაშუქო, წამოვწიოთ. მოგესალმები ნინო, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ პროექტის სახელწოდება არის ინფორმაციის ხელმისაწვდომობა და აუდიტორიის ანალიზი. ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ ვახორციელებთ პროექტს, რომელიც არის მედია ორგანიზაციების ხარდაჭერის პროექტი და ერთ-ერთი პარტნიორი არის TV Pirveli, რომლის საშუალებითაც ჩვენ ვცდილობთ დავანახოთ საზოგადოებას ქალები რეგიონიდან, რომელზეც ალბათ ნათია უფრო დაწვრილებით ისაუბრებს. ამ პროექტის ძირითადი მიზანი გახლავთ ის, რომ შეუწყოთ მედია საშუალებებს ხელი, რომ გაზარდონ მათ აუდიტორიაზე წვდომა და გაზარდონ ზოგადად ფინანსური მდგრადობა. და შექმნა ჟურნალისტური კონტენტი ხარისხიანი, რომელიც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დღესდღეობით ტელევიზიებისთვის. ნათია, მოდი ახლა აუხსენით ჩვენს მაყურებელს, რა ელოდება ამ ზაფხულს, ვიდრე ნოემბრამდე, რა სერიას ნახავს ის რეპორტაჟებისა და ვინ იქნებიან მისი გმირები.
ნინა ძალიან მივესალმები თქვენ მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა TV პირველს და ინტერნიუს იმისთვის რომ გამოგვიცხადეს ნდობა და ენდნენ ჩვენ ქალებს. და ნამდვილად ეს ქალები არიან და იმსახურებენ იმას რომ თომა საქართველოს გაიცნოს. რა ელოდება ჩვენ მაყურებელს ელოდება ძალიან სასიამოვნო და საინტერესო ეს 5 თვე. ჩვენ გმირებთან ერთად ეს გმირები ვინ არიან და საიდან მოხვდნენ ჩვენ სიაში. ესენი არიან საქართველოს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრის თემის განვითარების პროექტში ჩართული ქალები. და დავიწყებ იქიდან, რომ ეს თემის განვითარების პროექტი დიდი ხანია უკვე არსებობს ამ ცენტრში, დიდი ხანია ეს ორგანიზაცია ზრუნავს აი ქალების განვითარებაზე, მათ წინ წამოწევაზე, სოფლის განვითარებაზე, რეგიონის განვითარებაზე და ქალები არიან სრულიად უნიკალურები. პრინციპში ქალები არ არიან მთავარი გმირები ამ პროექტის, თუმცა აი კვლევებმა და მუშაობის პროცესმა ისე გამოაჩინა, რომ ქალები უფრო აქტიურები არიან და ხშირად მამაკაცებზე უფრო გამბედავები. რაზე დაყრდნობით ამბობ ახლა ამას? აი 98 წლიდან მუშაობ თემის განვითარებას და 98 წლიდან ჩავდივართ სოფლებში, ვეძებთ აქტიურ ადამიანებს, ვეძებთ ადამიანებს, ვისაც გული შეტკივა რეგიონისთვის, ვისაც თავის სოფელში, როგორც თქვენ სიუჟეტში იყო, უნდა რომ ხალხი დაბრუნდეს, არ წავიდეს ადგილზე დარჩეს, ადგილზე შექმნან კონკრეტულად ისეთი სივრცე, სადაც ახალგაზრდებსაც ექნებათ ინფორმაციის მიღების საშუალება და დასრულებსაც და აი მუშაობის პერიოდში აღმოაჩინეთ, რომ ქალები ბევრად უფრო გამბედავები არიან და ყოველთვის უფრო აქტიურად მოდნენ. აი ნინო, წარმოგიდგენია, დღისით აი შრომობენ, ჩვეულებრივად როგორც სოფელში შრომა უწევს ქალს და არა მარტო ქალს, ზოგადად ადამიანს საქონელს უვლიან, ბოსტანს, ბაღჩას, ყანას, რა საღამოს ხედვა, ბავშვები, ახლა თავი თემა არის. და მე მოდიან და ჩდებიან კომპიუტერთან და წერენ პროექტებს იმისთვის, რომ შექმნან რაღაცა განსაკუთრებული სივრცე, შექმნან არაფორმალური განათლების ადგილი, გააკეთონ სოციალური საწარმო, რითაც სადაც დასაქმდებიან ისევე ქალბატონები, მოწყვლადი ჯგუფებიდან, ეს არის მარტო ხელადედები, ესენი არიან მრავალშვილიანი დედები. აი პრინციპში ამ ქალებს ეს გამბედაობა. აი შენი აზრით. ერთია რომ თქვენ დადიოდით, ეძებდით, ხდებოდით, ეხა პროექტის წერა ასე ყველა მხო არ იცის, ქალაქელმაც არ იცის, ყველას უნდა რაღაცნაირად შეიმეცნოს, რაღაც შემეცნება ჭირდება ამას, ხო? ეს შეხვედრები ამ მისით იმართებოდა? როგორ შეხვედრები იმართება, როგორ თემი თვითონ სოფელში აღმოვაჩინეთ აქტიური ადამიანები, ვისაც უნარი ექნება და სურვილი ექნება, რომ ჩაერთოს ამ პროექტში. შემდეგ უკვე ამ ადამიანებს, ვინც უკვე სამიზნე თემის ლიდერები ან აქტიური ჯგუფები გამოიკვეთებიან, ამათ უტარდება ძალიან ბევრი ტრენინგი, შეხვედრები, ვასწავლეთ როგორ დაწერონ პროექტი, ვასწავლეთ როგორ დაწერონ CV, როგორ იყვნენ უფრო აქტიურები, ვასწავლეთ ლობირება, როგორ გაუწიონ თემში არსებულ პრობლემებს ადგილობრივ თვითმმართველობებთან, როგორ მოახდინონ კამპანიების წარმოება, როგორ იყვნენ უფრო გამჭვირვალეები და უფრო გახსნილები, ვასწავლეთ სოციალური სივრცის გამოყენებას. აი ძალიან ბევრი ენერგია იხარჯება იმისთვის, რომ ქალბატონებს მივცეთ შანსი, რომ ის თანამედროვე ტექნოლოგიები იქნებათ, ცოდნა იქნება, კონდეთ აბსოლუტურად და იყვნენ აღჭურვილები, თუმცა პრინციპში მაინც მადლობა უნდა გადაუხადოთ ამ ადამიანებს, რომ არ ეზარებათ და აქტიურად არიან ჩართულები. ამდენს მუშაობენ და მაინც პოულობენ დროს. ახლა ქალებმა ვიცით, ალბათ კაცებმაც. ახლა დისკრიმინირებულად იგრძნონ თავი, რომ რაც უფრო მეტი საქმე გაქვს, მით უფრო მეტ სასწრებ და მით უფრო ახერხებ კიდე რაღაცა ჩააკვეტო შიგნით. არაჩვეულებრივი მაგალითები. ეს ძალიან კარგი უნარია, ხო? არაჩვეულებრივი მაგალითები, ნინო, აი მაგალითად ნათია არის ჰერეთის კარიდან, რომელიც ასევე თქვენი სიუჟეტის გმირი იქნება. თეთია არის ეკომიგრანტი და წარმოიდგინეთ 90-იან წლებში აჭარიდან, მაღალმთიანი აჭარიდან მეწყერის შედეგად გადაასახლეს კახეთში, ჰერეთის კარში ეს მოსახლეობა და საოცარია ის, რომ აი ამ გოგოს და მისი
თანამებრძოლების საშუალებით სოფელი პრინციპში აყვავდა და ადგილი დაიმკვიდრეს და უამრავ პროექტს ახორციელებენ, ჰერეთობაც დააწესეს, ადგილობრივ მოსახლეობასთან ძალიან ესეთი კარგი კომუნიკაცია აქვს და გახსნილები არიან და რა ვიცი, აი მართლა სამაგალითო არიან. დაახლოებით დღეს გქონდა საუბარი და 51 პროექტი აქვს ჯერ მარტო 1 წლის განმავლობაში განხორციელებული ბიზნეს პროექტი სოფელში და 51 პროექტი ბიზნესის მიმართულებით სოფელში ნამდვილად წევს სოციალურ ფონდს მაღლა და ჩვენი პროექტი მარტო იმადგირს რომ ჯერთი საზოგადოება მიცოდეს ამ ადამიანების შესახებ და მე ძალიან მნიშვნელოვანია მე ვფიქრობ რომ რაღაც ერთი რეგიონიდან გაცნობილი გმირი შესაძლოა სხვა რეგიონის მთავარი მოტივატორი გახდეს ხო და ეს ამას ჩვენ ძალიან კარგად ხვდებით შორენა მე ვამაყობ რომ 15 წლის წინ გავიარე ფონდ ინტერნიუსის გადამზადების კურსები ჟურნალისტიკაში და დღეს ძალიან ბევრ რაღაცაში მადგება და ხელმძღვანელობ. ეს არის ჩემი ძირითადი სახელმძღვანელო მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ბევრი წელია მაქვს პრაქტიკული გამოცდილება. და ამისთვის გიხდით მადლობას წლების შემდეგ, იმიტომ რომ მე დღესაც ამით ხელმძღვანელობ. ამას ვამბობ მთელი პასუხისგებლობით. დღეს ასეთი გადამზადების კურსები არ გაქვთ თქვენ, მაგრამ თქვენ სხვა პროექტებზე რომ ვისაუბრო, დამოუკიდებელ რეგიონალურ მედიას ეხმარებით ძალიან. ხო, ამ მხრივ კიდევ რა პროექტები გაქვთ წელს? ჩვენ გვაქვს მეორე პროექტი, სულ 3 პროექტი გვაქვს ამჯერად მოქმედი. ეს არის ეს არსებული პროექტი, სიდას პროექტი, მეორე არის ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ დაფინანსებული პროექტი, რომელიც ასევე ეხმარება დამოუკიდებელ მედია ორგანიზაციებს და არის ევროკავშირის პროექტი, თუ არ ვცდები, ნატოს პროექტი. რომელიც ასევე რეგიონალურ ტელეკომპანიებთან მუშაობს. ჩვენ ძირითადად ვეხმარებით დამოუკიდებელ მედია საშუალებებს, რათა მათ გაზარდონ თავისი აუდიტორია და შესაბამისად აუდიტორიის გაზრდა მოუტანს მათ შემოსავალს, ასე ვთქვათ, მდგრადობას გასდის ტელეკომპანიისას, რომელიც რეგიონში, ასე ვთქვათ, ესეთი მნიშვნელოვანი არის. ასაკურველია. იცით რა, აი იმის გარდა რომ თქვა თვითონ მედიის წარმომადგენლები, ჩვენ კოლეგები ვართ, სულ საუბრობთ, რომ არა დაფინანსებები ვერ შეძლებდა მაგალითად არ ვიცი, ჩემთვის ყველაზე თვალსაჩინო პროექტები, რასაც ჩვენ ვეხმარებით რეგიონში, ხა მაგალითად ჩვენ ვართ პატარა არხი და არ გვაქვს საშუალება რომ ყავდეს რეგიონალური კორესპონდენტები. ჩვენ ვეღრმობთ სწორედ აი იმ რეგიონალურ მედიას, რომლის განვითარებაზე თქვენ ზრუნავთ და ამისთვის მადლობა, იმიტომ რომ პირველისთვის ეს წყაროები არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხშირად ძალიან მნიშვნელოვანი მართლაც. ნათია, აი როგორ ხდებიან მაგალითად რეგიონში ქალების ესეთ გააქტიურებას? აი თქვენი პროექტის ფარგლებში, არ ვიცი, მისი ოჯახის წევრები, ჩვენ ალბათ ამ ოჯახურ პორტრეტულ რეპორტაჟებს ისედაც შევთავაზებთ, მაგრამ წინასწარ შინ რაც შეამჩნია გვინდა რომ გვიამბო. ერთ-ერთი პროექტი იყო, ახლა სოფელს არ დაგასახელებ სპეციალურად, როდესაც კაცებმა გადაწყვიტეს, რომ ეს ქალები სულელები იქცევოდნენ და რაღაცნაირად არ დაუდგნენ გვერდზე. ამ პროექტი შეეხებოდა ერთ-ერთ სოფელში დიდი ძველი შენობის კულტურის ცენტრები რო იყო, ადრე და ახლა რომ მიტოვებული შენობები, ამ შენობის რეაბილიტაციას და თავიდან ძალიან სკეპტიკურად უყურებდნენ და ეს თვითონ ვინც იყო ბენეფიციარის გვიყვებოდა, რომ თავიდანო არ გვეხმარებოდნენ და როგორც კი დაიწყეს უკვე მშენებლობა, როგორც კი მიხვდნენ, რომ მართლა გამოყვეს თანხა, მართლა მოხდა რაღაცა აქტივობები, ეს ყველა ჩაერთო, მთელი სოფელი ჩაერთო და მთელი სოფელი გვერდით დაუდგა და სოფელი კი არის ჩასული დამსვენებლებით, ზოგი სტენსილს ხატავდა, ზოგი რაღაცა ბუშტებს ბერავდა გახსნისთვის და გახსნაზე რო ჩავედით, აბსოლუტურად მთელი სოფელი იყო იმ ადგილას. ხოც ქალები მაინც უფრო ყოჩაღები ვართ და უფრო რაღაცნაირად ვიჭერი კაცის თავისი მე კაცის დამცველი ვარ ასევე ხო მაგრამ ამას ეხლა რასაც შეყვები ხვდები როგორ შეიძლება რომ ერთმა რაღაცა ნაბიჯმა რომელსაც შეიძლება თავიდან უნდობლობით უყურებს თემი მთლიანად გააერთიანოს სოფელი რაღაცა ამ სოფლისთვის ძალიან სასიკეთო საქმისთვის ეს ნამდვილად მნიშვნელოვანია ნათია კიდევ ჩვენ რა რეგიონებს მოვიცავთ ამ პროექტის ფარგლებში ეს თვითონ ჩვენი ორგანიზაცია მიზანმიმართულად მუშაობს სამეგრელოში, კახეთსა და გურიაში. თუმცა ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ ვეცადეთ, რომ არ ჩაგვერთო მხოლოდ თემის პროგრამაში ჩართული ქალები, თემის პროგრამის ქალები, არამედ მთლიანად
ვინც კი ვიცით, რომ აქტიურია, ვინც კი ვიცით, რომ სასიკეთო საქმეს აკეთებს გურიდან, აჭარიდან, მთელი საქართველოსიდან, იმერეთიდან, ყველანი იქნებიან წარმოდგენილები. სამწუხაროა, რომ ფორმატი არ გვაძლევს საშუალებას, რომ კიდევ უფრო მეტ ადამიანს დაუკავშირდეთ, თუმცა ნამდვილად სამაყო და სამაგალითო ქალები იქნებიან და შეიძლება მართლა ინსპირაციაც მივცეთ სხვა რეგიონებს. ამიტომ ვთვლი, რომ მთელი საქართველო იქნება ამ პროექტში ჩართული, მთელი საქართველოს მასშტაბით იქნება, აქტიურად იქნებიან კახელები და მეგრელი ქალები. სანეთიდანაც იქნებიან და ყველა კუთხე არის წარმოდგენილი, თუმცა უფრო მეტი ამ მხარეში ყავს ესეთი. თქვენ მე აგრძელებთ მათთან მუდმივ კომუნიკაციას, თქვათ რაღაცა კონკრეტული რჩევებით მოგმართავენ ხოლმე, რომ შეუდგებიან რაღაც საქმეს. თვითონ ეს პროგრამა როგორ მუშაობს, წელიწადში რამოდენიმე ჯერ ცხადდება გრანტი, რომელსაც წერენ ეს ქალბატონები, ქალები შემოვაქვთ მერე ჩვენთან და ჩვენ განვიხილავთ და ვაფინანსებთ. წელიწადში ორჯერ არის დახურული, უშუალოდ სამიზნე თემებისთვის და წელიწადში ორჯერ ცხადდება ხოლმე ღია კონკურსით და მთელი საქართველოს მასშტაბით შეუძლიათ, რომ შემოიტანონ მონაწილეებმა. და შემდეგ წლის განმავლობაში იგეგმება მუდმივად მათი უნარების განვითარებისთვის მიმართული ტრენინგები და ეს ტრენინგები პრინციპში მთელი წლის განმავლობაში აქტიურად მიმდინარეობს. წლის ოქტომბერში გვაქვს ხოლმე სათემო ლიდერთა ფორუმი, რომელსაც აუცილებლად დაგპატიჟებთ და ამ ფორუმზე ხდება ხოლმე გამოვლენა იმ საჭიროებების, რა სურვილებიც აქვთ და რა მიმართულებითაც უნდათ რომ განვითარდნენ და შემდეგ ვცდილობთ რომ უპასუხოთ აი ამ სურვილებს. ჩვენია ქოჩიაშვილი, ფონდ ინტერნიუსის პროექტების მენეჯერი და საქართველოს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელი ნათია მეტრეველი იყო ჩვენთან სტუდიაში, რომლებსაც მადლობას ვუხდი დაფინანსებისა და პროექტის კოორდინირებისთვის. ნათია, კვირაში ერთხელ ჩვენ შემოგთავაზებთ ქალებს, რომელზეც ამდენი ვისაუბრეთ და რომლებიც შესაძლოა სამაგალითონი აღმოჩნდნენ იმ მეტნაკლებად გაპასიურებული რეგიონებისთვის თუ თემებისთვის. არადა თქვენ იმდენ საინტერესო პერსონაჟს გაიცნობთ ეს მთელი ზაფხულის განმავლობაში ვიდრე ნოემბრამდე. ჩვენი გადაცემა დღეს ამით სრულდება იმისთვის, რომ ხვალ 12-15 წუთიდან რა საკვირველია პირველამდე თქვენ არაერთი სააზროვნო და სანახავით შემოგთავაზებთ ნახვამდის.